საღამოშვიდობისა, მეცხრეხის პირდაპირ ეთერშია გადაცემა დიალოგი, მე რუსუდან გვარამაძე ვარ. 1999 წლის 9 აპრილი იყო კრიმინალური აქტი აქციის ორგანიზატორების მხრიდან. მონაწილეების 90% შეიკრიბა. ისინი ყველა ჭყლეტაშვი დაიღუპნენ, 20 ქალი ასფიქსიით გარდაიცვალა. ჭრილობები ჰქონდათ, მაგრამ ისინი განზრახ არავის მოუკლავს. ეს განცხადება ფოტოგრაფს და საქართველოს კულტურის მინისტრის ყოფილ მოადგილეს ეკუთვნის იური მეჩითოვს. ამ მოსაზრებამ საზოგადოების გაღიზიანება გამოიწვია და სწორედ ამიტომ აი ამ განცხადების გავრცელებიდან რამდენიმე დღეში იური მეჩითოვ და უпростоრად დღეს უკვე ბოდიში მოიხადა იმისთვის, რომ მან თავის თანამოქალაქეებს გუნლიათ ამ განცხადებით, თუმცა რომ ამ განცხადებას და ამ პათოსს არ იზიარებს, ან აზრი შეიცვალა 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით. რატომ ხდება ამ საკითხების აი ახლა 29 წლის შემდეგ აი ამ ჭრილში განხილვა? რატომ ხდება აგვისტოს ომისდან 10 წლის შემდეგ ომის ინიციატორის თუ ორგანიზატორზე კიდევ მსჯელობა და რატომ გვიწევს ამ საკითხებზე საქართველოს მოქალაქეებს თავის მართლება? ეს არის ჩვენი გადაცემის თემა, რომელზეც სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. სამოქალაქო საზოგადოებაა დღეს ჩვენი სტუმარი, არც ერთი არ არის პოლიტიკური პარტიის ან რომელიმე მხარის წარმომადგენელი, არიან 9 აპრილის მონაწილეები, პირები, რომლებიც უშუალოდ იყვნენ, ჰქონდათ შემხებლობა მიმდინარე მოვლენებთან, რაზეც ვსაუბრობთ და ასევე აქტიური ახალგაზრდები, რომლებიც ეუბნებიან არას რუსულ ოკუპაციას. ჩვენი სტუმრები არიან ვლადიმერ ზედგინიძე, ვეტერანთა კავშირის რეგიონული საბჭოს თავმჯდომარე, დავით ფეიქრიშვილი, ომის მონაწილე, ასევე 9 აპრილის მოვლენების მონაწილე ორივე ბატონი და ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის სამცხე ჯავახეთის სამმართველოს უფროსი. რაც შეეხება ჩვენს აუდიტორიას, ახალგაზრდებს, თემო ინასარიძე, სტუდენტი, აქტიური მოქალაქე, ჯაბა ინასარიძე, ჯაბა ნათენაძე, უკაცრავად დემოკრატთა კავშირის წარმომადგენელი, ასევე აქტიური მოქალაქე, ლევან ყირიმნიშვილი, ადგილობრივი მეწარმე და მასაც თავისი ფორმები აქვს გამოხატვის და ედვარდ აივაზიანი, მედია ანალიტიკური ცენტრის ხელმძღვანელი. საღამოშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა ყველას სტუდიაში მობრძანებისთვის და ბატონებო, თქვენგან მინდა დავიწყო ბოლო განცხადებიდან. ბატონ ვლადიმერ, რა იყო 99 წლის 9 აპრილი საქართველოსთვის და პირადად თქვენთვის? პირველ რიგში მოგესალმებით. მადლობა რომ მოგვიწვიეთ. მე გეტყვით პირდაპირ რომ 99 წლის 9 აპრილი ეს ტრაგედია საქართველოს. მაგრამ საწყისი იმ დიდი ეროვნული მოძრაობისაც და გამარჯვების მიღწევისაც და საქართველოს თავისუფლების მიღწევის საქმეში კიდევ რა თქმა უნდა ყველაზე დიდი როლი ზუსტად 9 აპრილმა შექმნა ჩვენთან ეს სიტუაცია. მე იმ პერიოდში წარმოვადგენდი შინაგან საქმეთა ორგანოების სისტემის მუშაკს, ახალციხის მილიციის უფროსი ვიყავი და ჩაყვანილი მყავდა საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის მიზნით 27 თანამშრომელი. დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში. ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად უზრუნველყოფა მოგვეხდინა საზოგადოებრივი წესრიგისა და იმ ყველა სიტუაციისა, რაც შეიძლება იქ განვითარებული იყო. საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა და არა მიტინგის დაშლა. არა ბატონო, როგორ გეყადარებათ. ზუსტად საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა და ასევე უზრუნველყოფა იმისა, რომ იქ რაღაცა არ მომხდარიყო. ამის მოლოდინი და შეგრძნება ჰქონდა ყველას, მათ შორის მონაწილეებსაც. ყველას ჰქონდა, რა თქმა უნდა. მე მომიწია იქიდან წამოსვლა 4 საათზე დილის 9 აპრილს, რომ ისე თანამშრომლებისათვის უნდა ჩამეტანა საკვები. უშუალოდ 4 საათზე როცა დაიწყო დარბევა, ამის მონაწილე არა ვარ. მაგრამ დილის 8 საათიდან, როდესაც ეს უკვე გაჟღერდა და ცნობილი გახდა, რომ დაიღუპნენ, მათ შორის 17 ადამიანი იყო დაღუპული, აქ ახალციხეში ამას ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. სხვათა შორის დღევანდელი რაბათის ტერიტორიას. იმას კიდევ ბევრი რაღაცებთან ახლდა, მაგრამ
იმის მოყოლა ძალიან შორს წავიყვანს. მე მინდა გითხრათ, რომ იქ შინაგან საქმეთა ორგანოების თანამშრომლებმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს, რომ უფრო მეტი მსხვერპლი არ მოხდა. და ეს ცნობილია. და საზოგადოებამ სხვათა შორის ყოველთვის ამბობს, რომ იმ პერიოდში მილიციამ და არა პოლიციამ, მილიციამ უზრუნველყო ის, რომ მსხვერპლი ცოტა იყო. პირველ რიგში მათი გატარება, მათი დაცვა, მათი დადგომა. თუმცა ბატონ ვლადიმერ, რატომ გაუჩნდა თუნდაც აი ბატონ იური მეჩითოვს განცდა უშუალოდ ისიც მონაწილე იყო იქ ფოტოებს იღებდა, რომ ეს იყო შოუ, რომელზეც ახალგაზრდები მივიდნენ და საერთოდ იქ არავის არ უნდოდა ვინმეს სიკვდილი. მე პირდაპირ ბოდის მოვიხდი და გეტყვით, რომ მეჩითოვს არაერთი ცოტა ისეთი ტუტუცური, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ტუტუცური გამოხტომები აქვს, რომელიც მაგას რაიმეს არ მატებს და მაგით ვერც რუსეთს ვერ დაიცავს და მაპატია ვერც თავის ავტორიტეტს ვერ აამაღლებს. ეს პირველი გამოხტომა არ არის მაგის. ქონდა ადერც ასეთი რაღაც მსგავსი ისი და მით უმეტეს, როდესაც ეს პიროვნება იყო თანამდებობის პირი, ну ახლა ფოტოგრაფი შეიძლება იყოს ბრწყინვალე ყველაფერი, მაგრამ ფოტოგრაფი და კულტურის მინისტრის მოადგილეობა ცოტა შორს არიან ერთმანეთისგან. ბატონ დავით, თქვენ უშუალო მონაწილე იყავით და თქვენ იყავით იქ, როცა დაიწყო მომიტინგეების დარბევა. რა იყო ეს თქვენთვის, მათთვის, ახალგაზრდებისთვის, სტუდენტებისთვის პროტესტის აი ეს უკიდურესი ფორმა? ახლა უშუალოდ იმ მომენტის გახსენება, რა თქმა უნდა, იმაზეც ვიტყვი ორ სიტყვას, მაგრამ პატარა შესავალს გავაკეთებ, ეს ყველაფერი საიდან მოვიდა და საიდან დაიწყო, ხო? მე საკმაოდ კარგად ვსწავლობდი სკოლაში და ისტორიას განსაკუთრებით და საქართველოს ისტორიის რაღაც ნაწილს ვსწავლობდი სკოლაში. მაგრამ მივიდიოდით რაღაც ეტაპზე და იქვე ჩერდებოდა საქართველოს ისტორია, როცა იწყებოდა უკვე 1900-იანი წლები. რევოლუციის შემდეგ საქართველოს ისტორიას ჩვენ აღარ ვსწავლობდით. უკვე იწყებოდა საბჭოთა კავშირის ისტორია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ჩვეულებრივად იმ სიტუაციაში გაზრდილი ახალგაზრდები ვიყავით, რომელსაც მაშინ არ იყო ინტერნეტი, მაშინ არ იყო სხვა არანაირი საშუალება, წიგნებს კიდე იმ ლიტერატურას ვინ მოგაწვდიდა შენ, რომ რამე სიმართლე გაგეგო, ხო? ამიტომ ჩვენ გავიზარდეთ ჩვეულებრივად იმ რწმენით, რომ ჩვენ ვიყავით საბჭოთა ახალგაზრდები და მაგრამ ამით შემოვიდა უკვე იმ პერიოდში, ჩემი სტუდენტობის პერიოდში შემოვიდა უკვე ნელ-ნელა პროკლამაციების სახით, შემოვიდა უკვე პატარ-პატარა თვითდაბეჭდილი წიგნების სახით, ბროშურების სახით და მე მაშინ გავიგე თურმე რომ საქართველოს კი არ გაწითლებულა და რევოლუცია კი არ მოხდა საქართველოში. აქ ჩვეულებრივ ომები მიდიოდა და ჩვენ ფაქტობრივად დაგვიპყრეს. და ამან ახალგაზრდებში გააჩინა მუხტი, მაზარი მუხტი გააჩინა. ჯერ რუსთაველამდე მანამდე იპოდრომზე ვიკრიბებოდით, მანამდე მარტში დაიწყო რეალურად. იყო დარბევებიც მანამდე პატარ-პატარა დარბევები, რა თქმა უნდა. ამას ჩვენი მილიცია, მაგრამ ეს ისევ ჩვენიდანვე გამომდინარე, ეს არ გადაზრდილიყო რაღაც დიდში. პატარ-პატარა ჯგუფებს, პატარ-პატარა მომენტებს, მაგრამ 1999 წლის 4 აპრილს ეს მუხტი უკვე იმით ხო წარმოგიდგენიათ, ახლა ადვილია კომუნიკაცია და სოციალური ქსელები და მე თუ კავშირდება ერთმანეთს, მაშინ ერთი ტელევიზია იყო მარტო, რომელიც იყო საბჭოთა ტელევიზია, ხო და კონტროლდებოდა კგბ-ს მიერ, ხო წარმოგიდგენიათ და იქ რა გავიდოდა და რაიონებში და რეგიონებში რეალურად ინფორმაცია არ იყო. მარტო თბილისს მაიცოდა ფაქტობრივად ეს ყველაფერი, ხო გამიგეთ და მიდიოდა სიტუაცია იქითკენ რომ ეს მუხტი ნელ-ნელა სტუდენტის სახში მოვიდა და იქ მოზობელთან იტყოდა, იქ იმასთან იტყოდა, იქ იმას ციგანსკაია პოჩტა ეს რაღაც ჰქონდათ, ბოდის ჟარგონიც არ არის, ესე იყო გავრცელებული, ესე იყო ადრე რომ აი პირდაპირზე რომ გადაეცემოდა რა ესნაირად და ასე გავრცელდა მეტნაკლებად, ხო და ბოლოს ეს მუხტი უკვე მომძლავრდა, სერიოზულად მომძლავრდა და 99 წლის 4 აპრილს სამედიცინო ინსტიტუტში, ჩვენივე ინსტიტუტში დაიწყო ეს პირველი გაფიცვები. იქ პირველი შიმშილობა პირველის და მე 6 აპრილს გადაინაცვლა რუსთაველზე. რუსეთს შეეშინდა იმ შედეგის, რაც შეიძლება მოჰყოლოდა ამ აქციებს. თუ ამ ნაბიჯებში მიდიოდი მანდამდე არ ელოდა რუსეთ რაშუაში მას საბჭოთა კავშირი იყო, ერთ ქვეყანა იყო, ახლა ეს რუსეთს უნდა ვაბრალოთ, ერთი ცენტრალური ხელისუფლება იყო და იწვევდა ყველაფერს. ყაზახეთშიც იგივე იყო და აზერბაიჯანში და საქართველოს ერთი მთავრობა იყო, ერთ ქვეყანა იყო რეალურად. თავიდან ამას არ ელოდნენ და იფიქრეს ეს როგორც გამოხტომები, ასე შეჩერდებოდა, მაგრამ თუ ეს ამ ხელა მასშტაბებს მიიღებდა, უბრალოდ არ ეგონათ.
მე უკვე მარტო 9 აპრილი ეს არ ნიშნავს იმას, რომ მომიტინგეები იყვნენ და მოშიმშილეები. ეს ტალღა, პროტესტის ტალღა გადაეცა უკვე რეგიონებს. უკვე გაფიცვები დაიწყო მეტალურგიული ქარხნის გარდა ფაქტიურად. ქუთაისის ავტოსატრანსპორტო ქარხანა გაიფიცა უნივერსიტეტები, გაიფიცა და ახლა მე უკვე თავში წამოვიწყეს ხელი, ეს უკვე რეალურად საფრთხეს წარმოადგენდა და უბრალოდ 9 აპრილზე იმდენი დაიწერა, იმდენი ითქვა, იმდენი გამოქვეყნდა, რომ ახლა ამაზე ლაპარაკი ცოტა ისეთია ჩემი მხრიდან. მეც თვითონ მონაწილე ვიყავ, მაგრამ მეც ხო ასე გავიგე ეს ყველაფერი, მე ესე ვკითხულობდი და რა ხდებოდა მანამდე, რა იყო მერე და ასე შემდეგ, ხო? მოხდა ისეთნაირად, რომ თვითონ დარბოვის მომენტს, ახლა მეჩითოვის მომენტი ახსენეთ თქვენ, ხო სწორია? თქვენ ახალგაზრდების ხეთ ხართ თავსუყველა და მით უმეტეს წარმოდგენა არ აქვს 9 აპრილზე რა ხდებოდა. მე ვახსენე, რომ ტელევიზია არ იყო მეთქი და კომუნიკაციის საშუალებები არ იყო. ჩემ თვალში მაგალითად იმ პერიოდის მეჩითოვი არის გმირი. იური როსტის და იური მეჩითოვის სურათები არ ყოფილიყო და არ გავრცელებულიყო, საქართველოს ვერ გაიგებდა რა მოხდა რეალურად რუსთაველზე. ტელევიზიით გამოცხადდა, რომ ჭყლეტვის შედეგად დაიღუპა ამდენი ადამიანი. აი სწორედ ამიტომ არ გეუცნაურებათ, მე დასაწყისშივე აღვნიშნე, რომ თავად მეჩითოვი იქ უშუალოდ იყო როგორც ფოტოგრაფი. ძალიან კარგი ფოტოებიც აქვს გადაღებული, რომელიც 9 აპრილის სიმბოლოებია. და პულცერის პრემია მიიღო ამის გამო. და სწორედ ამას ჟურნალისტური დამსახურების. სწორედ ამას ბატონ დავით 29 წლის მერე, როცა ასეთ განცხადებას აკეთებს, აი რა შეიძლება ყოფილიყო ამის აი ამ დამოკიდებულების თქვენი აზრით? ერთმანეთს თვალებს ჩავხედოთ და ასე ვთქვათ. ეხლა ამას დიდი დაფიქრება არ ჭირდება, რომ განზრახ არავის არ დაუხოცავს იქ. მოდი ასე ვთქვათ რა. რუსეთი მაგან დაღუპა და საბჭოთა კავშირი მაგან დაღუპა. ვის უნდა ახალგაზრდების ძალით ჩახოცვა ახლა? იმათ უნდა დაშლა, მაგრამ ვერ მიიღო ამან მასშტაბური ხასიათი. ელემენტარულად ჯარმა მიიღო ბრძანება, რომ ნებისმიერ ფასად დაშალეთ. იმ ჯარმა გადაამეტა თავისუფლებას და კი ის გამოიყენა, მე ძალიან კი წამოიტყეს თავში ხელი, თორე არავის არ უნდა იქ არავის სტუდენტების დახოცვა. ნებისმიერ ფასად დაშლა. ნიშნავდა, რომ იქ შესაძლოა. მაშინ ავტომატიზაციას ვეუბნები ახლა, თუ ახლა დახოცვა უნდათ, მათ უნდათ ხმალაობა პირდაპირ ავტომატს დაუშვა და დახოცავდნენ, რა. როგორც 56 წელში პირდაპირ მიუშვეს ტყუები დახოცვა. თუმცა კიდევ უფრო მეტ უარეს შედეგს მიიღებდა. იმაზე უარესი ახლა საქმეება ყველაფერი მარტო საქართველოში არ ხდებოდა. ეს მთლიანად მოედო ცეცხლის ალი რომ ეთქვიათ გავცემა თელი საქართველოს რესპუბლიკაში. უარესი და უბედურება მოხდა იქ 1000-ზე მეტი კაცი დაიღუპა. ბაქოში მაგალითად ბევრად მეტი დაიღუპა, ხო? 1000-მდე კაცი დაიღუპა. ხო. კი ბატონო, აი ახალგაზრდა ვერნიუში ანალოგიურად იყო და სხვა გაგანა. ანუ ვერ გათვალა თვითონ ჯარმა, ვინც ამას ასრულებდა უშუალოდ, ვერ გათვალა ეს მომენტი, გესმით რა ხდება. თორე ხო სამება გასასწორო დახოცეთ ეს ახლა ეს თემაა. გასმოწია დაიხოცებოდა 300 და 400. ის რომ ბრძანება ყოფილიყო დახოცვაზე, გამიგეთ. განზრახ არ იყო ეს. ამ მთელი პასუხისგებლობა ახლა თქვენი საუბრიდან გამომდინარე ჯარს ეკისრება, იმ შეშალა აბარებო. მადლობა. ახალგაზრდებთან მინდა გადავიდე კითხვით. ჩვენ 99 წლის მოვლენების დროს პატარები ვიყავით. და ბოდიშით მეჩითოვთან დაკავშირებით ახლა მაგაზე მე დავწერე კიდეც პოსტები და ისინი მე ამას ვაბრალი უბრალოდ დაბერდა და ცოტა აურია მეთქე ესეთ მომენტში რა ხა. შეგნებებს არ მგონია ხა მაგას ესეთი ამერი. პატარები ვიყავით თქვენს მეც, თუმცა მე მაგათაც გავიზარდე იმ იდეოლოგიით, ჩემთვის ეს ადამიანები გმირები იყვნენ და არასდროს ეჭვი არ შემპარვია, რომ იქ რომელიმე ადამიანი შოუსთვის და სანახაობისთვის იდგა, ჩემთვის სამაგალითოა თითოეული ის ადამიანი, ვინც იმ წუთში იქ იმ პირობებში იქ იმყოფებოდა. თქვენი აზრით, ჯაბა თქვენგან დავიწყოთ, რა არის თქვენთვის 9 აპრილი და რატომ საერთოდ დადგა 29 წლის შემდეგ დღის წესრიგში ეს საკითხი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა სამძიმარე გამოუცხადო იმ დედაშვილის დაყუპვასთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ ეს თითოეული ჩვენგანის ტრაგედია არის ნამდვილად და ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა თბილისში. რაც შეეხება 9 აპრილს. რა არის ჩვენთვის ეს? ჩვენ როგორც ბატონმა თქვა, ისტორიაში გვასწავლეს, როგორი ამაყები იყვნენ, როგორი თავდადებულები იყვნენ და როგორი თავისუფლების მოყვარულები იყვნენ ქართველები.
ზუსტად ამ თავისუფლების სიყვარულის გამოძახილი იყო და ამ თავდადებისა და ამ პატრიოტიზმის გამოძახილი იყო ყველაფერი ეს, რაც მოხდა მაშინ საქართველოში. მაშინ დელ ახალგაზრდებს ჯეროდათ რომ იბრძოდნენ საქართველოსთვის, იბრძოდნენ დამოუკიდებლობისთვის და იბრძოდნენ იმ თავისუფლებისთვის, რომელიც არ აუკრძალავდა თავის ქვეყნის დატოვებას და არ აუკრძალავდა დაუშვათ რაღაც ჩარჩოებში ცხოვრებას და ჩვენ ყოველთვის ისე გვიყვარდა თავისუფლება, რომ ყველანაირად ვცდილობდით რომ ეს ჩარჩოები გაგვერღვია. ჩარჩოები გაგვერღვია და როგორმე გავსულიყავით ამ ჩარჩოების გარეთ. რა მოხდა რეალურად ყველამ კარგად იცის, არის ფაქტები, არის ფოტოსურათები, არის ისტორიული მასალები, არის ასევე საარქივო მასალები, რომლებიც ამაზე საუბრობენ და ჩვენ ყოველთვის გვასწავლიდნენ, რომ ეს იყო რუსული აგრესია იმ ახალგაზრდების ზუსტად იმ პროტესტის გამოხატავი ახალგაზრდების წინააღმდეგ. მე რამ წინს და რამ მტკივა, იცით რომ ამდენი ხნის განმავლობაში ცალკე ისტორიულზე ვსწავლობდი ახლა. ცალკე სკოლაშიც გვასწავლიდნენ ისტორიას და სულ ამ სიამაყეს და ამ თავდადებას რო გვასწავლიდნენ, ამ დროს უცებ აღმოჩნდა რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს ყველაფერი. არ შეიძლება ასე ყველაფრის ეჭვის ქვეშ დაყენება. მოდი და იქნება და ვთქვათ რომ ის რა ქვია, ასპინძის ომით ჩვენი პროვოცირებული იყო. იქნება შაჰ-აბასით ჩვენ ვაიძულეთ რომ შემოჭრილიყო და დავეპყარალით და გავენადგურებინეთ. არ შეიძლება ასეთი. ჩვენ უნდა გაგვაჩნდეს ჩვენი პირადი სიამაყე, ჩვენ უნდა გაგვაჩნდეს ეროვნული სიამაყე, რომელიც არ მათქმევინებს ამას, რომ მე ვიყავი დანაშავე, მე გავაკეთე, მე გავუწიე პროვოცირება ამ ყველაფერს. ეს არის სირცხვილი ჩემი აზრით და სირცხვილია ის რომ ვიღაცა ზუსტადაც ვიღაცა არის ამ შემთხვევაში და არა იმ წარსულის გამო. მეჩითოვი და ვიღაცები გამოდიან ერთ-ორ სიტყვას ისვრიან საქართველოს ისტორიაზე, რაღაცა სისულელეს დაარეხვებენ და ამაზე მიდის მერე მთელი განშა და ისა და თავის მართლების პოზაში ვდგებით. სულ ყველანი რომ თავი უნდა ვიმართლოთ, დამნაშავეები ვიყავით 9 აპრილს თუ არ ვიყავით დამნაშავეები. 8 აგვისტოს თუ 7 აგვისტოს ომი ჩვენ დავიწყეთ თუ არ დავიწყეთ, დაარეხვა ერთმა, გაიმეორა 1000-მა. რატომ უნდა ვიდგეთ ასეთი განხილვის წინაშე და რატომ უნდა გვიწევდეს სულ იმის მტკიცება, რომ ჩვენ მართლები ვართ, სულ ასე თავის მართლების პოზაში უნდა ვიდგეთ და ყოველთვის უნდა ვუმტკიცოთ ვიღაცას და ომი ჩვენ არ დაგვიწვია, აქცია ჩვენ არ გამოგვიწვია პროვოცირება. აი ამის წინააღმდეგი ვარ ზოგადად და ზოგადად ჩვენ ქართველებმა უნდა ვისწავლოთ ის რა, რომ ცეთ საკუთარ თავს და საკუთარ ისტორიას პატივი რა და საკუთარი თავის და ისტორიის პატივის ცემა არ არის მარტო სადღე გრძელოები და ბრტყელი სიტყვები და ის გულზე მჯიხის ცემა რომ ვაიმე რა მაგარი ვარო ყოველ სიტყვაში და ყოველ შენ საქციელში უნდა გამოიხატებოდეს ის პატრიოტიზმი და სიყვარული. დიდი მადლობა. თემო. კითხვები დაუსვა შეიძლება. ახალგაზრდებმა რომ დაასრულონ თავიანთი მოსაზრებები და შემდეგ ვადმტავით. თემო, რა არის შენთვის 9 აპრილიდან როგორ ფიქრობ, საერთოდ რატომ დაიწყო ბოლო დროს ესეთი მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი სენსიტიური საკითხებზე მსჯელობა? იგივე რუსეთ-საქართველოს ომზე, 9 აპრილის მოვლენებზე, რატომ გაჩნდა? რატომ ჩნდება ეს ასეთი მოსაზრებები. ხო, პირველ რიგში მანამდე არ გვსმენია. პირველ რიგში ვიტყვი რა არის ჩემთვის 9 აპრილი, ან 9 აპრილი და ზოგადად ის ჩვენს ისტორიაში არსებული ყველეთარიღი, რომელიც ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის თავისუფლების კემბრძოლისთვის იყო მიმართული, ეს ყველეთარიღი არის ჩემთვის რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძვირფასი. მართლა ამაზე ლაპარაკი აიჯაბას მინდა რომ დავეთანხმო, იყო აბსოლუტურად ყველა საკითხში, იმიტომ რომ მართლა სირცხვილია დღეს ამ თემებზე საუბარი, რომ ვინ არის დამნაშავე და რა არის დამნაშავე. ეს ადამიანები, რომლებიც გამოდიან დღეს და ასეთ მართლა რომ აბსურდულ განცხადებებს აკეთებენ, თუნდაც რაღაც აი თუნდაც 1% ან რამდენიმე პროცენტი რო იყოს ამ ყველაფერში სიმართლე, ხო? მაინც ფიქრობ არ არის სწორი ამ თემებზე ასეთი სიხშირით და ასეთი ხაზგასმებით საუბარი, იმიტომ რომ არ ვიქნებოდით ელემენტარული თავისუფლები ის ყველაფერი რო არ მომხდარიყო. როგორ შეიძლება საერთოდ ამ ყველაფერს შოუუწოდო, ან ამ ყველაფერს ეს ყველაფერი გამოსვლები დააბრალო ქართველებს და ის ადამიანები, რომლებიც დაიხოცნენ ბოლოს თბილისშიდან რუსული ტანკები, ქიმიური იარაღი იყო გამოყენებული იყო მრავალი სახის მე მასე მაქვს ინფორმაცია, შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტი მოწმობს ამ ყველაფერს. ამ ყველაფრიდან ცრემსადენი გაზიც შესაძლებელია ხუთავი გამოიწვია. ორი იარაღი ცოტა სხვა რამეს ნიშნავს დღევანდელი გაგებით. ეს არ არის მასშტაბური ქიმიური იარაღი, თუმცა გულისხმობდა იგივე იმ ხუთავ აირს, რომელიც იქნა გაშვებული და მოიწამლა არაერთი ადამიანი. რამაც გამოიწვია სიკვდილი ადამიანებს. მაგას ქვია ჩერი ომხა.
მაგრამ ყველა მილიციას ჰქონდა სულ. შერემოხად შემსადენი გაზი არის, ის არ არის მხუთავი გაზი. შერემოხაძე, შერემოხადვარ, შერემოხეთარი გაზი. მართლა დიდი სირცხვილი ამ თემაზე ამ ადამიანების მიერ საუბარი. და მან ერთ-ერთი კითხვა ჩდება ეს ყველაფერი, ამ ყველაფერთან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვეულებრივად აი უამრავი ფაქტი არსებობს, უამრავი ისტორიული მოვლენა, არქივში არის უამრავი ინფორმაცია, არის ვიდეო ჩანაწერები და ყველას შეუძლია ამ ყველაფრის წაკითხვა და ძალიან ლოგიკური და არა სუბიექტური, არამედ ობიექტური დასკვნის გამოტანა რა ხდებოდა იმ მოვლენებში იმ დროს და რა მოვლენები ვითარდებოდა. როცა ეს ადამიანები დღეს ასეთ განცხადებას აკეთებენ, ჩდება რა თქმა უნდა ლოგიკური კითხვა, რომ საიდან მოსდეთ ამ ადამიანებს ეს იდეები და არ მგონია რომ მათ ისე ჰაერზე ერთ დღეს გაიყვიძეს და გადაიბარეს იდეა და თქვას ინტერესების გამტარებლები იყვნენ ამ განცხადებები. ზუსტად ამის თქმა მინდა რომ ჩვენთვის არ არის უცნობი ფაქტი და უცნობი მოვლენები, როდესაც მუშაობს რუსული მანქანა. ეგრეთ წოდებული ასე რომლებიც ავრცელებენ დეზინფორმაციას, საშინელ პროპაგანდებს აკეთებენ პროპაგანდულ განცხადებებს და ეს ყველაფერი მოქმედებს საზოგადოების ცნობიერებას. და ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება ლოგიკური ეჭვი გაგვიჩნდეს, რომ ეს ადამიანი ზუსტად იგივეს აკეთებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მედია გვაქვს საქართველოს, ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, რომლებიც ზუსტად ამ დეზინფორმაციებს ავრცელებენ და ყველაზე ცუდი ის არის, რომ ჩვენი მოსახლეობის არც სხვადასხვა არც თუ ისე მცირე ნაწილი ამ ყველაფერს იჯერებს. და ეს არის ძალიან დიდი საფრთხე ჩვენთვის და საჭიროა რომ ამ თემაზე აუცილებლად ვილაპარაკოთ და ვთქვათ ის, რასაც ვფიქრობთ, ოღონდ ის რაც მოხდა და იქიდან გამომდინარე გავაკეთოთ ლოგიკური და სწორი დასკვნები. ძალიან დიდი მადლობა. ედვარდ აივაზიანი, ედვარდ, მე მინდა გითხოთ, როგორ ფიქრობთ, რატომ გაკეთდა ასეთი განცხადებები და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, მაინტერესებს როგორ ფიქრობთ, როგორი რეაქცია უნდა ჰქონდეს მედიას, საზოგადოებას აი ასეთ განცხადებებზე, იმიტომ რომ დღეს როცა გადაცემის სტუმრებს ვეპატიჟებოდი სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს, იგივე ისტორიკოსებს და ასე შემდეგ, რამდენიმე მათგანმა თქვა, რომ საერთოდ იგნორირება უნდა გავუკეთოთ ამ განცხადებებს, ზოგმა თქვა, რომ ნუ აი შესაძლოა მას ასეთი აზრი აქვს, რომ რუსეთი არ არის ოკუპანტი და ამიტომ პატივი უნდა ვცეთ და არ უნდა გავაღიზიანოთ. ანუ ძალიან ბევრი ზოგი თვლის, რომ აი საერთოდ ვეცადოთ, რომ ტირაჟირება არ გავაკეთოთ ამის. როგორ ფიქრობ, როგორი რეაქცია უნდა მისცეს სამოქალაქო საზოგადოებამ მსგავს, მე ვიტყოდი ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს? მოგესალმებით. ასაში მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა 9 აპრილს და ეგ თელ საქართველოსთვის არის ძალიან დიდი ტრაგედია, საქართველოს ყველა მოქალაქესთვის არის ტრაგედია და ისტორიკები უკვე დასკვნა გააკეთეს რაც მოხდა და ეხლა ფოტოგრაფები, ექიმები თუ სხვა სპეციალობის ადამიანები დასმების გაკეთება მე მგონი არასწორი იქნება და იმიტომ რომ უკვე ისტორიკები გააკეთეს დასმა, რომ ეგ იყო ძალიან დიდი სერიოზული ტრაგედია, რასაც მოხდა. ვიცი რომ ძალიან კარგი სურათები აქვს გაკეთებული მეჩითოვის, მაგრამ უფლება არ აძლევს იმას, რომ აი ისტორიის დასკვნა გააკეთოს. რაც შეეხება ჩვენი რეაქციაზე, აი მედია როგორი რეაქცია უნდა გააკეთოს საზოგადოება, იგნორირებაც ეგეც არის ერთი მეთოდი, მაგრამ რომ ადამიანი გამოდის უკვე ალ-ჯაზირაზე და ეგ თელი ცივილიზებული ხალხი ხედავს აი იმ ადამიანის რაც ფიქრობს, რაც თქვა, ეგ ძალიან ცუდია და ჩვენც უნდა თქვათ, რომ არ შეიძლება ეგეთი რაღაცები საქართველოს ყველა მოქალაქე აი ეგეთი დიდი ტრაგედიის უფლება არ აქვს თქვასა ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ პროსტო ელემენტარულად არ შეიძლება. ძალიან ცუდია. და მედიაც უნდა იმაზე აუცილებლად გახმაუროს, რომ არ შეიძლება და ეგ არის უკვე ძალიან ცუდი პრეცედენტი. და კიდევ რაღაცა მინდა დავამატო, რომ აი პოლიტიზირება აი ამის საკითხს არ შეიძლება, რომ მე როგორც ხედავ, იქ რაღაცა პოლიტიზირებას აკეთებენ და ეგ არის ისტორია, ეგ არის ძალიან დიდი ტრაგედია და ტრაგედია და პოლიტიკა არ უნდა შორს უნდა იყვნენ ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა. ლევან, როგორც ახალგაზრდა ამ ქვეყნის მოქალაქე, შენს პროტესტის შენს ფორმაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, როცა ამაზე გადავალთ, მაგრამ მანამდე 9 აპრილზე მინდა რამდენიმე სიტყვით რომ მითხრა. მოგესალმებით. 9 აპრილზე რა თქმა უნდა ჩვენ არ აორჩენს რე როგორც ახალგაზრდები, მაგრამ ისტორიიდან გამომდინარე, იმ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობის წინაშეც დღეს ჩვენ ვართ.
ნათელი წარმოდგენა გვაქვს თუ რა მოხდა. ქართველი ოდითგანვე ისტორიის მანძილზე ებრძოდა კლანჭებს, ყოველთვის ცდილობდა თავისუფლება მოეპოვებინა. 99 წლის 9 აპრილს, რა თქმა უნდა, ამ ახალგაზრდების თავისუფლმა გამოხატვამ შეძლო ის, რომ დღეს ჩვენ თავისუფალი ერი ვართ, დამოუკიდებელი ერი ვართ და ვიბრძვით განვითარებისათვის. ეხლა იური მეჩითოვმა კი შექმნა ეპოქა რაღაცა, რა თქმა უნდა, საქართველოს შემოუნახა ისტორიის ის ბნელი ჩრდილი, რაც არის ეს ტრაგედია, მაგრამ ამ გმირი ქართველების, რა თქმა უნდა, ვინც 9 აპრილის ტრაგედიას შეეწირნენ, ამან მათ სისხლზე არავინ არ უნდა მოითხოვს ხელი, რა თქმა უნდა. ეხლა იური მეჩითოვი მობერდა და რაღაცები არ ახსოვს, ან რაღაცა სარგებლის ნახვა უნდა ამ თემის წამოწევით, მაგაზე კომენტარის გაკეთება ვფიქრობ ზედმეტია. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა მოსახლეობის შეფასება მოგასმენინოთ ადგილობრივების და შემდეგ დავბრუნდეთ ეთერში ასევე უფრო მნიშვნელოვანი საკითხებით. აპრილი არის ერის ტკივილი, ჩემთვის ყველაზე ძალიან დიდი ტკივილი, ერის ტკივილი და ამ ფაქის თემას ვინ ცოტა ძალიან ცუდად შეეხება, ძალიან სამარცხვინოა, იმიტომ რომ ისინი გმირები იყვნენ, ვინც იქ დაიხოცენ და გმირების უკდავსაყოფად მაქსიმუმ თუ არ გავკეთე, მინიმუმ ცუდი მაინც არ უნდა ვთქვათ, რადგან საქართველოს გამთლიანება ზუსტად მაშინ დაიწყო. აღმაშფოთებელია, საერთოდ გაუგებარია მაკასის პოზიცია და საიტმიდის მისი მგზაკრული, ასე ვთქვათ, ფიქრები და აზრები 20% რო დაისაკუთრა ჩვენი მიწების, ჩვენი საკუთრება, ჩვენი მიწაწყალი ოკუპანტია, აბა რა არის, ამას კითხვა რა თუნდა. ეს დღე არის ტრაგიკულიც და შეიძლება ითქვას ერის გამომხიზლებელიც. მაშინ ტერი იყო და ახლა კვლავ მტრად რჩება, რაც მცოცავი ოკუპაციის მოვლენებს ყოველდღურად ვხედავთ. მე თვითონ ცხინვალელი ვარ და ვიცი რომ რუსეთმა დაიწყო გენოციდი. ეგ რასათქმელია, კონცერტი არ იყო. იყო ალბათ დიდი პოლიტიკის ნაწილი, რომელშიც ხალხი გაერია და რა ვიცი, არ იყო კარგი რაც მოხდა, ძალიან ტრაგედიად გვახსოვს ყველაფერი. ოკუპანტი არის კი, მაგრამ ნახოთ, სიტუაციას უნდა მოგვარება. კონსოლიდაცია ქართველი ერის 9 აპრილმა მოახერხა და მისი შედეგების აბუჩა თარგდება, მისი შედეგების სხვა მხარეს წაყვანა ეს მკრეხელობა. რუსეთი რო ოკუპანტი, ამას მე კი არა მსოფლიო აღიარებს და ხმამაღლა ვიტყვი რომ რუსეთი არის ოკუპანტი. ეს მეჩითოს საიდან მოუვიდა ეგეთი აზრები, მე არ 9 აპრილი ეს ჩვენი ყველაზე მეტი ტრაგედიაა საქართველოსთვის, მაგრამ 9 აპრილი რო არ ყოფილიყო, არ იქნებოდა ეს თავისუფლება. რუსეთი ოკუპანტი, აგრესორია. საქართველოს ახალგაზრდობა ფაქტიურად მაშინ გამოსული იყო, იმიტომ რომ დაეცვა თავისი, თუნდაც ქართული ენა, თუნდაც თავისუფლება, თავის გამართლება იმისა, რომ ომი ჩვენ დავიწყეთ, ეგ არ გჭირდება. მაგრამ ახლა ვინ რის იმაზე წამოეგო, ანკესზე, ეგ უკვე სხვა რამეა. არა, ომი ჩვენთვის მოდის, არ ვიცი რომელი დროიდან. ბრუნდებით ეთერში და ბატონებო თქვენგან მინდა რომ გავაგრძელო საუბარი. ბატონ ვლადიმერ, ბოლო დროს ხშირად ისმის და გაჩნდა ესეთი გზავნილები, იგივე არა მარტო 9 აპრილზე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, რომ ომი საქართველომ დაიწყო, რომ რაღაცა პროვოცირება მოახდინა და ასე შემდეგ, რაღაცა სხვადასხვა პოლიტიკური სარჩულებით შესაძლოა ითქვას, რაღაცა გარკვეულ გამართლებას უძებნიან რუსული ჯარის იმქმედებას, მოკლედ რაც მოხდა 2008 წელს. როგორ ფიქრობთ, აი რატომ ჩნდება და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა ასეთი შეფასებები, უფრო და უფრო ხშირად გვესმის, უფრო და უფრო მეტი საკმაოდ ავტორიტეტული ადამიანებისგან?
მე მადლობელი ვარ ყმაწვილების აქ პატარა ისეთი კარგი დამღმიყო ნათქვამი რომ ჩვენ მახასიათებს ხშირად ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში გადახტო თუ გადავათვალიერებ ჩვენს ისტორიას მე როგორც ისტორიკოსი და არა მარტო იურისტი გეტყვით რომ მთელი ჩვენი ისტორია ასია შემოსილი სხვადასხვა ჩვენ ვერ დავიტოვეთ გმირები ბოლომდე ყველა ვისითაც ჩვენ გვეტარებახებოდა კი არა მარტო მართლაც რომ გმირები იყვნენ თუნდაც აი სააკაძე რომ ავიღოთ 1000-ნაირი რაღაცის შემოსით რუსთაველსაც უკბინეთ სხვადასხვა ესე ჩვენ ქართველებმა თავი რო გავანებოთ სხვას იქ მეფებზე თუ ამოვალთ რომლებიც ყვავდნენ სხვადასხვა თუ არ ვწდები და მე მგონი არ ვწდები თამარი ყვავდა უბრწყინვალესი დედოფალი პირველი ქალი მეფე პირველი მისი მეუღლე მე მგონი რუსი იყო იური დოლგო მის გარკვეული პოლიტიკური ნაბიჯი იყო თან არა ბატონო ის იყო იმ სახელმწიფოს წარმომადგენელი რომელიც ჩვენი რელიგიურად გვაერთიანებდა რაღაცასთან თუმცა ის დევნილი იყო და იმალებოდა კავკასიაში მაგრამ მაინც ჩვენ ღირსად ჩავთვალეთ რომ ჩვენი დედოფალი და ჩვენი ბრწყინვალება მიგეთხოვებინა იურისთვის რომელიც შემდეგ გახდა გიორგი არა რისი თქვა გიდათ ვადიმერ არა ეხა გადმოვალაკეთკენ ჩვენ ყავდა უბრწყინვალესი მეფე არჩილი სხვადასხვა რუსეთშია დაკრძალული ასტრახანში ხო თეიმურაზი ყველაფერს რომ თავი გავანებოთ ვახტანგ მე-6 ჩვენი უდიდესი ელჩი დიპლომატიის მამა ქართული დიპლომატიის მამა თუ არა ვწდები სულხან საბაურბელიანის მოსკოვშია დაკრძალული არა რატო გაიქცა ის კაცი არ ეყოფოდა ის ტრაგედია რაც მას შეხვდა ლუდოვიკოსთან საფრანგეთში მე იძულებული შეექმნა წასულიყო ისე რუსეთში თან ხლებოდა ვახტანგ მე-6-ს რათა ურთიერთობა რაღაცა დაემყარებინა იმ ისე ცოტა ჯიშითაც ქართველი იყო სხვადასხვა პეტრე პირველი მასთან რომ რაღაცა სიკეთე მოეტანათ მათ ჩვენთვის და მე ერეკლე ან თქვენ ხას უსვათ ერეკლე მეორეს ჩვენ ბევრ ამბავში ცილიც დავწამეთ თუმცა ამ წინვალედან 78 ომი აქვს მოგებული აიო მანო ვერ უზრუნველყო ყველაფერი და შეუერთავო საქართველოს რუსეთსო თუმცა ერეკლე უკვე გარდაცვლილი იყო 1801 წელს მაგრამ პირველი ხელშეკრულება ჩვენი ის ცნობილი გიორგიევსკის ტრაქტატი როდის დაიდო 1793 წელს ხო რა რამდენჯერ ჩვენ ვისაუბრეთ და ბევრჯერ და ვაგინეთ ერეკლეს მე იმის შემდგომი ჩვენი ურთიერთობები ჩვენ ყავდა სამამულომის გმირები სამამულომი საერთოდ უარ ყავით იმიტომ რომ ის რუსეთის ომი იყო იმპერიის ომი იყო და არა ჩვენი სწორია უარ ყავით ალბათ ვერ ვიტყვით რომ უარ ყავით კი ამიტომ იმას სამამულო კი არ დავარქვით მეორე მსოფლიო ომის მონაწილენი მით უმეტეს საქართველოს ყავდა პროცენტულად ყველა მოსახლეობის მიხედვით ყველაზე მეტი რაოდენობა გმირებისა საბჭოთა კავშირის გმირების მათ შორის 112 კაცი იყო საქართველოს მაცხოვრებელი საქართველოში მაცხოვრებელი ბატონ ვლადიმერ თქვენ თუ ხაზს უსვამთ იმას რომ მუდმივად იყო გადაკვეთის წერტილები ნამდვილად ჰქონდა იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იქნებოდა იმიტომ რომ ჩვენი ჭრილოელი მეზობელია მუდმივად ცდილობდა რომ მეზობელია რომელსაც ვერ შევცვლით ჩვენ დიახ ვერ შევცვლით ურთიერთობების შეცვლა ვერც იმას ვიზავთ გადავასახლეთ და ვერ ჩვენ გადავსახლეთ თუმცა რაღაცა ამის გამო კომპრომისზე წასვლა რამდენად სწორია რაღაცნაირად
თუ ძალა შეგვწევს იმისა, რომ ჩვენ რუსეთის იმპერია როგორც გვეგონა რომ დავშალეთ და ეხლა კიდე იმას დავშლით და იმას მოცნებთ რომ რუსებს ჟანგიანი ტანკები ყავს და ბატონ სააკაშვილმა რომ მოიდომა იმ ჟანგიანი ტანკების ხო რაღაც ძალით და აიღეთ 6 რიცხვის 2008 წლის 6 აგვისტოს, 7 აგვისტოს და 8 აგვისტოს ინფორმაციები და სააკაშვილის ინფორმაციებს, რომელსაც იგი ტელევიზიის მეშვეობით აკეთებდა, რომლის აკონტროლებს თელს ტერიტორიებს. გამოდიოდა ერთი პიროვნება, მისი მეუღლე სხვათა შორის იქიდან კაკანებს კიდე რუსთავი 2-დან აიღეთ ბატონო და ნახეთ გამოიტანა შესანიშნავად რუქა და მთელი რისთვის გულისთვისაც ყველგან რა ისიც არ უნდა იყოს უზარმაზ და თანხას ხარჯავს ხალხი რომ გაარკვიოს ვის სად რა განლაგება გააჩნია და რა შეიარაღება და მინისტრის მოადგილე იყო შინაგან საქმეთა მინისტრის და ის ბაჟბატონი ტელევიზიის მეშვეობით თელს ტერიტორიაზე გადასცემდა სად რა ქვეგანაყოფები იმყოფებოდა რა შეიარაღება იყო და რა პოზიციები შეცდომები რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ ალბათ ამის თქმა გინდა შეცდომები რომელიც დაუშვეს თქვათ თუ დაშვებული იქნა არ ვიცი მე ზუსტად ეს დეტალები ეს შესაძლოა იყო და არის მაგრამ აქ სხვა რამეს ვსაუბრობთ ვინ დაიწყო 2008 წლის ომი ეს ამ საკითხზე უნდა მიდიოდეს მსჯელობა ამიტომ მოგიწევით მე იმ ისტორიას რომ ჩვენ ამ ადამიანებთან გვქონდა ურთიერთობა კარგი განწყობითაც ძალიანაც უნდა ვახტანგ მეექვსეს რომ პეტრე პირველის ხელით საქართველოს ტერიტორია უფრო მეტად გაეფართოვებინა მაგრამ ის კაცი გარდაიცვალა ბატონ ვლადიმერ მაბატიეთ ერეკლე მეორე იმიტომ დადო ხელშეკრულება რუსეთთან რომ სხვა გამოსავალი არ ქონდა უკეთესი არჩევანი ვერ მოგზაურდა. ამიტომ სხვა გამოსავალი არ უნდა ვეძებოთ? ვეძებთ აგერ ბატონო და გავივართ ევროპაში ხო? ევროპაში ხომ შევალ ჩვენ. ცდილობთ, ევროპაც ცდილობს რომ რა თქმა უნდა მისი ღირსეული შვილები ვიყოთ. ევროპული ბევრი რამეც უნდა გადმოვიღოთ და ბევრი რაღაცა იქაც შეიძლება შევიტანოთ. ჩვენც გავდა კარგი. დღეს ერთ-ერთმა ისტორიკოსმა ტელეფონზე საუბრისას მითხრა რომ ყველა გზა რომში კი არა, ყველა გზა მოსკოვში მიდისო. ანუ არა ბატონო. ფიქრობთ რომ სხვა გამოსავალი. არა ბატონო, არა. მერქმა დაგვიფაროს რომ აგრე იყოს. გამოსავალი ძალზე ბევრია, მაგრამ როგორ გამოიყენებ ამ გამოსავალს და საითკენ მიმართავ, ამაზე არის ბევრი დამოკიდებული. შესაძლებლობა, რისაც გაგაჩნია ნებისმიერ შემთხვევაში, თქვენ ქალბატონი ბრძანდები და ოჯახში საჭმელს საკეთებთ ხოლმე? იშვიათად თუმცა. რით აკეთებთ? ის რაც გაქვთ და რის შესაძლებლობაც გაგაჩნიათ. ასე ამ შემთხვევაში სახელმწიფოც უნდა ირჩიო ის რაც გაქვს თუ არა და უნდა ეძიო ის პროდუქტი რითაც შენ შეგიძლია და ამ ძიების პროცესში ვართ რუსეთი ოკუპანტი რომ არის ამაზე არ დავდაო არა ჩემო კარგო არ დავო ოკუპანტი მარტო საქართველოს იგი არ არის სოფლიო აქვს ოკუპირებული თუ მაგრევია ის იყენებს იმ შესაძლებლობას რომელიც მის სახელმწიფოსათვის მისი ქვეყნისათვის მისაღებია ჩვენც უნდა გავაკეთოთ ის, რა ჩვენი ქვეყნისათვის მისაღები და შესაძლებელია. თორე ეხლა ვიძახოთ ოკუპანტია. რამდენჯერა დავიძახეთ ოკუპანტი, იმდენჯერ გადმოვიდა ნაკეთკენ. ბატონო, ამის გამო აღარ უნდა ვთქვათ. არა. ხო ვიძახით ბატონო. დროშებიც მივიტანეთ, აგერ შარულებით ჩავიხადეთ. ის ხალხი ხო დაფრთხნეთ ჩვენ დანახვაზე იქ. ახლა მაპატიებდა პროტესტსაც გააჩნია იმ შეძახილსაც გააჩნია რაც დავიძახეთ საერთო ენა რომ მაინც უნდა მოიძებნოს დღეს იქნება ხვალ იქნება 100 წლის შემდეგ იქნება ჩემოკეთილ ადამიანებო როგორ უნდა მოიძებნოს ეს საერთოდ 300 წელი ომი ჰქონდა საფრანგეთსა და ინგლისს დეიდაშვილები იყვნენ უმეტესობა ისინი ერთის მეფე ხან მეორეს მეფე 300 წლის შემდეგ დღეს მეგობრობენ ის მე იმას არ ვამბობ რომ გინდა თქვა რა რუსეთზე უნდა ვიყოთ მიმბული
მაგრამ რაღაცა საერთო ენა მაინც უნდა მივძებნო. მე ამის მომხრევარ თუ ბიძახი აგერ მე ვამბობ ოკუპანტია როგორ არ არის ოკუპანტი? შედეგი მითხარით ახლა მე. კი ბატონო, საერთო ენა ხომ უნდა მოვუძებნოთ რაღაცა საწყი, რაღაცა თუმცა რამდენად შესაძლებელია საერთო ენის გამონახვა ეს სარკესაკ. არის შემოკეთილი. არის რის ხარჯზე და არის რის ხარჯზე ეს სასაკითხია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ზუსტად აი რის ხარჯზე იმან ნადგა და ის რაც არ უნდა გაეკეთებინა. ადგა და აფხაზეთი დამოუკიდებელ სახელმწიფოდ აღიარა. ადგა და ოსეთი ადრე რომელსაც ჩვენ ავტონომიური ოლქის სახით ყავდა და სადღაც იქ 40000 მაცხოვრებელი იყო თუ 45000 ხო დღეს იქ მოსახლეობა ძალიან ცოტაა. ადგა და სახელმწიფოდ აღიარა, მაგრამ სახელმწიფოდ აღიარა ჩვენი სახელმწიფოს ტერიტორიების ხარჯზე. ის რაც მანამდე ავტონომურ ოლქს უნდა მიცემული ტოპოგრაფიული მონაცემების მიხედვით რა იყო მე კი არ ვამართლებ ამას იმ ცოცავი სხვათა შორის შემთხვევა იმას აი ეს რაღაც მართულ ხარათები რო გავა ეს ჩვენი ბრალი იყო რა დიახ ჯაბა და ბოლო პერიოდის განცხადებებზე საუბრობთ რაც კეთდება ხოლმე რომ რუსეთის ომი საქართველოს დაიწყო რაღაცა პროვოცირება მაპროვოცირებელი ქმედებები იყო ჩვენი მხრიდან და ასე შემდეგ ანუ გარკვეული გამართლების მოძებნა ხდება იმაზე რაც გააკეთეს და რაც მოხდა არა გამართლება არა კი ბატონო აი პრობლემა შვენივრად გაიხსენა ის ისტორიული მომენტები რა ურთიერთობები ჰქონდა საქართველოს და რუსეთს. გაიხსენა თამარ მეფე და მისი რუსი ქმარი და რითიც დამთავრდა ალბათ ისიც შვენივრად გვახსოვს ისეთივე უარგისი გამოდგა ის მისი რუსი ქმარი როგორც მთლიანად ქვეყანა არის უარგისი. კი ბატონო, რაც ქვეყანა იყო ისიც ქმარი გამოადგა და ამიტომ დროზე ადრე დაჭირდა მასთან განშორება თამარ მეფეს. ეს ერთი შეცდომა იყო. ახლა ერეკლე და ისტორიული მომენტები რო არ გავიხსენოთ, ვილაპარაკოთ ახალი მომენტებისთვის და ახალი რეალობისთვის უახლეს ისტორიაში რაც მოხდა. როგორი პოლიტიკა ქონდა შევარდნაძეს? ხო ქონდა ტკბილი და თბილი პოლიტიკა და ცდილობდა რომ ტკბილიანი დიპლომატიით როგორმე წამოეყვანა დიალოგზე რუსეთი და როგორმე გასაღები ეპოვა რუსეთში, მოსკოვში და გაეხსნა ის ოკუპირებული ტერიტორიები და შემოერთებოდა და ყოფილიყო სიმშვიდე და არიქა რუსეთთან ძალიან კარგი ურთიერთობა დაგვემყარებინა. მაგრამ ეს არ მოხერხდა, ვერ მოხერხდა ვერც იმ დიპლომატიური ცდებისგან გამომდინარე, რაც ჰქონდა შევარდნაძეს. შევარდნაძეს ყოველთვის ჰქონდა დიპლომატიური მცდელობა, რომ ჰქონდა კარგი ურთიერთობები რუსეთთან. არ იყო ასე? კი ბატონო იყო. ასევე, რო დაიდო ეს გეორგიევსკის ტრაქტატი, ისევ გადავარდი უკან. ვინ დაარღვია ისევ ის ტრაქტატი? ჩვენ, ისევ რუსეთმა. ისევ რამდენიმე წლის, ასეული წლის წინ. მესამე, რო ვთქვათ, რამდენჯერმე მithქვამს კიდევაც. სააკაშვილი რომ მოვიდა ხელისუფლებაში. პირველი შეხვედრა ვისთან გამართა? პუტინთან. რატომ? იმიტომ რომ ეცადა დიალოგი მასთან და ეცადა დიალოგი რომ რაღაცა დადებითი და რაღაცა პოზიტიური ნაბიჯები გადამყარიყო. კი ბატონო, მერე დაიწყო ეს ლილიპუტენობა, მერე დაიწყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რეაქცია მიიღო ნული იქიდან და მიიღო პირიქით აგრესია. კიდევ ეხლა 6 წელია არის ახალი მმართველობა, ხო? შეიცვალა აბსოლუტურად ნეიტრალური პოზიცია დავიკავეთ 6 წელი და ახლანდელი მთავრობა იძახის რომ ჩვენ ნეიტრალური პოზიცია დაიკავეთ. დედაღამე გაიძახი ნატო მინდა და როგორ გიკავეთ? რა თქმა უნდა მინდა და იმიტომაც ნეიტრალური გულისხმობა აღარ არის რუსეთთან ისეთი კატეგორიული როგორც წინა ხელისუფლება ამას. პოლიტიკურ პოზიციას გულისხმობდა. ახლანდელი მთავრობა კი არ გამოვარდა და კი არ დაიწყო ყვირილი დაუშვათ, როგორც ვაკრიტიკებ დაუშვათ ზოგიერთი აკრიტიკებს. წინა ხელისუფლებას რო ოკუპანტი ვეძახით, ახლანდელი ეგრე აკეთებს. პირიქით ახლანდელი ყოველ ნაბიჯზე ცდილობს რომ თქვას რომ მე ვცდილობ დიპლომატიური გზით მოვაგვარო, კარგი ურთიერთობები დავამყარო, რას ვიღებთ? აი ეხლა დღეს ხურვალებთან კიდე ხაზი გაავლეს. ატოცში ერთ კვირის წინ კიდე ხაზი გაავლეს. ამას ვიღებთ, რუსეთთან დიალოგი არ გამოდის. არც ომი არ გამოგდის, იმიტომ რომ არ გვაქვს ამის შესაძლებლობა, მაგრამ რომელი დიალოგი? ჟენევაში რომ მართავთ ის დიალოგი? კი, და რა შედეგს ვიღებთ? ვერანაირ შედეგს ვერ ვიღებთ. ამიტომ რუსეთი ყოველთვის იმ 1801 წლიდან თუ იმ
თამარ მეფის პერიოდიდან დაწყებული. გამოსავალს არ შეხედავთ ის მითხარით. გამოსავალს ხედავ ევროპაში, გამოსავალს ხედავ ჩვენ დემოკრატიულ განვითარებაში. რატომ ნატოში ეს ნატო და როგორ შეხედავთ? მოდის მიგიღებს. როცა ჩამოყალიბდებით ისეთ ქვეყანად, რომელიც ღირსი იქნება, რომ იმ აზროვნებით, რომ ჩვენ თვითონ არ დავიწყებთ იმის მტკიცებას, რომ ომი ჩვენ დავიწყეთ და ჩვენ თვითონ არ დავიწყებთ, რომ ჩვენ ვართ მაპროვოცირებელი. ოთხი კაცის ხეთხათ აქ. რამდენი ხართ აქედან ქართულ ჯარში ნამსახურები მითხარით? მე არ ვარ ქართულ ჯარში ნამსახური. არც ერთი. დანარჩენი სამი ხარ? ქართულ ჯარში როგორ აპირებთ აშენებას და საქართველოს ჯარის აშენებას? ჯარისკაცობა, ჯარისკაცობა მხოლოდ იარაღის აკიდება არ არის და იარაღის არ უნია. აბა შალვის ჩახდება მისგას აზრათან ეგ არის. იმათ რაც ჩაიხადეს, იმათ თავიანთ სულს ჩახადეს და თავიანთ პიროვნებას ჩახადეს იმათ. ევროპულად არავის არც ერთი ევროპელი მაგას არ არის ბატონო პროტესტი არ ხდება შეეცდება ეხლა რომ ვაკეროს არიქა რაღა იმ ახალგაზრდებმა ჩაიხადეს ჩვენ ჩახტას ვაპირებთ. ჩახტას ვაპირებთ, არც იმ საღიარებას არ ვაპირებთ. მაგას არ ოკუპანტი არ არის. რუსეთი ოკუპანტია და მასთან დიალოგს აზრი არ აქვს ამ ეტაპზე. სანამ არ შეიცვალა იმის მართლობა, სანამ არ შეიცვალა მისი რიტორიკა, ძალიანაც არ ეძახდა უკრაინა არც ოკუპანტს არც არაფერს, მაგრამ შევიდა და აღიარა ყირიმი. შემთხვევით ჯაბა როდესაც მაგას საუბრობ ამ წუთში მაპატიეთ. შემთხვევით ხომ არ იცით დიპლომატიური ურთიერთობა უკრაინასა და რუსეთს შორის არსებობს? ამ ეტაპზე? დიახ. ცდილობ რომ გქონდეთ. გაწყვეტა დიპლომატიური ურთიერთობა თუ არა? ჩვენ არ ვცდილობთ რომ დიპლომატიური ურთიერთობა ჩვენ ამ ეტაპზე გაწყვეტილი ასე თუ ისე ამ ეტაპზე კი არა, როცა გაწყვეტეთ თქვენ ძალიან კარგად იცით, ეხლა მოგვარლაპარაკეთ გაწყვეტილია. იმიტომ რატო დავდიოდით ჟენევაზე, როცა შეგვიძლია ჩვენ მათთან ურთიერთობა. ომი ეხლა რომელიც მიმდინარეობს უკრაინასა და რუსეთს შორის. უკრაინამ გაწყვიტა მათთან დიპლომატიური ურთიერთობა? და რა მიიღო ავტონომიური რესპუბლიკა თავის ტერიტორიაზე? თავის ტერიტორიაზე, რომელ ტერიტორიაზე, რომელიც მან მიიღო როდის? როდის? 56 წელს. თავას რომ არ დავისდეთ, ბატონ დავით. რიტორიკა და შეფასებები, რომელიც ბოლო დროს კეთდება იგივე აგვისტოს ომთან დაკავშირებით. თქვენ უშუალოდ მონაწილეც ხართ ამ ომის და ალბათ უფრო ზუსტად გვეტყვით როგორ საერთოდ უფრო ადრე დაიწყო ეს ომი და უფრო ადრე იყო მათი მხრიდან ზოლად ორი სიტყვა 91 წელს და მიდის და მიდის. ეს ინფორმაცია რომ მთლიანად მოგაწოდოთ, ეს გადაცემის ფორმატი ამას მთლიანად არ იყოფა. მაგრამ მოცადოთ რომ აი რამდენიმე წუთში რომ ჩავეტიოთ. აი ხო აბა ვეცდები სხვანაირად არ გამომიგო, ხო? მოდი ასე ვთქვათ, ახლა ომი იწყება არა ისე უშუალოდ ავტომატის და იმის როლით, ხო? ჯერ მოსამზადებელი პერიოდი აქვს ამ ომს. მიშა სააკაშვილს როცოდნოდა ეს რა შედეგი დამთავრდებოდა, ის ომში არ ჩაემეოდა არანაირად. იმიტომ რომ 2008 წლის 11 აგვისტოს ეხფეწებოდა ფაქტიურად მთელ სოფლიოს, რომ რამენაირად ეს შეწყვეტილიყო იგივეთამდე რო იყო მოსული. როცოდნოდა რომ ეს შედეგი იქნებოდა, ინგრესიც გადაცა, ოღონდ გაჩერებულიყო რამენაირად რუსეთი. ყველაფერი გადასცა, ყველაფერზე დათანხმდა, ყველაფერზე ხა ჩვენ კი არ ვიცით ჩვენ არ გვარებთ რა ხელშეკრულებაზე მოვაწერა სინამდვილეში თუ კაცრავა არა უბრალოდ კითხვა მინდა დავწერო რომ უფრო ზუსტად ანუ საერთოდ რეაგირება არ უნდა მოეხდინა ხალხო ხარე როსოდნოდა მეთქი მიშა სააკაშვილს რა შედეგითაც დამთავრდებოდა საერთოდ არ მოახდენა და რა მოხდებოდა გეტყვით რაც მოხდებოდა აი გეტყვით არაფერი ნუ იქ ერთი კაცი მოკვდებოდა იმაში ქართულ სოფლებს რომ ბომბავდნენ იქ პროვოკაციები ქალებს და საზღვარი სადამდე გადმოიწევდა საზღვარი სადაც იყო იქ იქნებოდა არ გადმოიწევდა უბრალოდ ქართულ მოსახლეობა ჩაგრა ინვალის თავზე გადაგაცდა ბატონო მე რა ეს თელი ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში გეტყვით რა ომში რო ერთვება ადამიანი რომ მიდიხარ საომრად ჩართვაში კი და დაიწყო რუსეთს უკვე როკის გვირაბთან 51 არმია მოყენებული ხონდა ფაქტურად შემოვიდა ეს გესმით ის უკვე მზად იყო ამ ომისთვის შერეთი იყავ მზად რეზერვისტები ყავდა აი რა მიყავდა ომი მარტო ის კი არ არის ჯარი აბა უბძანა და შევიდა იმას ზურგი უნდა ქონდეს გამაგრებული იმას ყუაწამალის მარაგი უნდა იმას საწვავი უნდა იმას საკვები უნდა ინფრასტრუქტურები უნდა 1000 რამე უნდა ვინ დაუდგა უკან მითხარით ჩამოიშალა ეს ჯარი სამ დღეში მე ხო მონაწილე ვიყავი ხო გეუბნებით ჩემი ბრიგადა ჩამოიშალა თვალსა და ხელშუა გამიგეთ რაც გეუბნებით საერთოდ ეს რეაქცია საუნდა რაც ხო რა დაიხოცებოდი ჩვენ ზურგი აი ომი დაიწყო ბოლო-ბოლო ნუ ვისი ბრალი იყო თუ არ იყო ომი დაიწყო და ჩავებით ჩვენც დიახ საქართველოს დაიწყო რაზეა საუბარი
ჩემს უკან ვინ მიმოშველებოდა მე რომ მოგუდებოდი მაინტერესებს მეთქი ვინ აი ბიჭებს ვეკითხები ვინ მეიყო ჯარში წასვლა არ მთავრდა ავტომატის როლა არ იციან ვინ დამიცავდა მე რომ მოგუდებოდი მეთქი ჩემს ვინ დაიკავე რომ ისე საუბრობთ რომ არ უნდა დაცვა არ უნდა ისა არა ეს უშუალოდ არ ვარ მე თაობაზე ვარ ჩემი შვილიც მონათ არ მინდა წასვლა მე არ ვიყავი მაგრამ ჩემი კლასელები იყვნენ და ჩემი თანატოლები იყვნენ ეგ არ ნიშნავს რომ ჩემ თაობას არ უნდა წასვლა თქვენ თაობა დღესაც 5000-მდე კაცი გირჩის პარტიაში ჩაეწერა იმის გულისთვის რომ ჯარში არ წავიდეს ეს მესაუბრებთ რაც კი ბატონო რა უშუალოდ არ მაქვს საუბარი მე თვა დაიბაროს ეროვნული შეურაცხყოფა მოგაბოლდა 5000 კაცი გახდა უკვე 6000 რომ ღვთლებათ ეწერებიან გირჩის ეკლესიაში არ წავიდნენ ჯარში ეს მინდა მე მოვიგონე მაშინ გეტყვით ახლა რა ხდება მეთქი რეალურად ჩვენ რომ ეკლესიაში ეწერებიან რომ მანამდე სხვა ეკლესიაში ეწერებოდნენ მართლმადიდებლური ეკლესიაში და სტიქაროსნები იყვნენ და მაშინ მაგას რატო არ აპროტესტებდით მაშინ რომ სტიქაროსნებსაც არ შეეძლოთ მაშინ იგივე მე მართლმადიდებელი ვიყავი და საბჭოთა ჯარში 2 წელი და 2 ომში ვიყავი და ფორმებზე 19 წელი ცხადია ეს განწყობა რომ მან ფიზიკურად და აფორმაზად მაგრამ უნდა დავამთავროთ რომ ეს დამოვიწყდება თუ ვიღაცა ჯარში წასვლა არ უნდა ელემენტარულად მემომცა და არ ვაყოლეთ არა ვიღაცა თუ ჯარში წასვლა არ უნდა და ის რელიგია სხვა რელიგიაც აძლევდა ამის საშუალებას და აკეთებდნენ კიდევაც იცმევდნენ ანაფორას და მაშინ არ მიდიოდნენ ჯარში და თქვენ ამაზე აგიტყვია პროტესტი მე მართლმადიდებელი ვარ და დავდიოდი და ჯარისკაცი ვერ გახდება მაშინ ადამიანს არ შეუძლია აღარაღი აიღოს ხეში ცხადია და ამ ფორმით დაიცვას კი ბატონო საბჭოთა მომისმინეთ მე რო პატარა ვიყავი და ახალგაზრდა ვიყავი ისე მზდიდეთ თუ ასე მზდიდნენ ჩემ დროს სიამაყე იყო რომ საბჭოთა ჯარში 2 წელი მოგიხადა ჩემ დროს ეს ითვლებოდა დიდვაშკაცობად სიამაყეთ ღირსებად და მეც მოვიხადა ეს 2 წელი ასე მოვიხადა თელმა ჩემმა თაობამ ახლა რა ხდება შედეგს გიყვებით ამ მაშინ ვინ იცოდა რომ საბჭოთა კავშირი დაინგრეოდა როდისმე ის გვეგონა ერთიანი ქვეყანა და ის ქვეყანა იყო დაცული ჩემ დედას, ჩემ დას, ჩემ ცოლს და სიტყვაზე ცხვის ასე შემდეგ მშვიდად ეძინათ, იმიტომ რომ იმის შვილები იცავდნენ იმ საზღვარს. გამიგეთ? რუსებმა ვერ გათვალეს ერთიანი მაშინ. როცა დაიშალა საბჭოთა კავშირი, იმ ჩემი თაობის ხალხი, ყველა საბჭოთა ჯარი ქონდა მოვლილი. ყველა მიცოდა სროლა, არ ვაგლდა არ ტანკისტები, არც არტილერისტები, გესმით? სულ ყველას გავლილი ქონდა ეს ყველაფერი. და ფაქტურად თავისივე გაწვრთნილი ჯარი შეეტაკა აფხაზეთში. ერთი წელი და ერთი თვე შევარდნაძის გაყიდული ომი ყაჩაღების და ომის რა არ უძახეს ყველანაირად მომსპარე და განადგურებული და ვერ აიღეს ერთი წელი და ერთი თვე ამოგველი წინააღმდეგობა გავუწევთ ვერ აიღეს უბრალოდ რა ბოლოს უკვე რა გააკეთეს იცი შევარდნაძის ძიმე არტილერია და ის გამოაყოლინეს ტანკები და ისინი გამოიყვანეს და ავტომატებით ხელში დაუჭი და კიდე ხვალე ავიღებთ სოხუმს და კიდე 10 დღე ვერ აიღეს ის სოხუმი გამიგეთ ეგ რომ მიხდნენ ეს ამხელა საფრთხეა ქართველმა კაცმა ისწავლოს სამხედრო საქმე ეს რომ მიხდნენ იმის შემდეგ მიდის პოლიტიკა იმის შემდეგ თლიანად მთელი პოლიტიკა იმაზე აგებული რომ ქართველმა კაცმა არ ჩაიცოს ფორმა ყველანაირ მეთოდებს ხმარო მე რომ ეს არის სიცხვილი ეს არის მონობა ეს არის ბატონო დავით ყველა კაცმა მაინც რომ ფორმა ჩაიცვას თუ ჩვენ საუბრობთ ფიზიკურ მომზადებაზე აბსოლუტურად ყველა მამაკაცმა ფორმა ცხინვალისეულო მაშინ ფორმა რო ყველას ჩაეცვა ფორმა რო ყველას ჩაეცვა კიდე გეტყვით ფორმა რო ყველას ჩაეცვა მაშინ ცხინვალის ომის დროს 3 დღე კი არ გაგრძელდებოდა ეს ომი ვაფშე ცხინვალს ვერ გამოცდებოდა რუსეთი ის ვინც უნდა ჩაერეულიყო ევროპიდან და ვინც ჩაერია მაინც ჩაერეოდა ის გორში არ შემოვიდოდა ის არ შემოვიდოდა იგროეთში და პრეტენზიებით არ დავიწყებდა საუბარს რომ დაინახავდა რომ ძალა ხვდებოდა ისე და უშიში ვითარცა უხოცა ესე ხო არ არიან იმათაც ეშინია სიკვდილის როცა იმას ძალა დახვდება გიჟია რომ მოკვდეს მე წავა მოლაპარაკებებზე როცა გამოიქცევი ვირთხასავით და იმალები თბილისის სადღაც და შენ ცოლის კალთა სეფარები ის მოვა უბრალოდ იმითი მუსიკით და მაშინ შემოვა პირდაპირ იმას უნდა დახვდე დაახვედრო ძალა და მე წახვიდე მოლაპარაკებებზე. ბატონო დავით, როგორც ომის მონაწილეს, აი ახლა რომ გესმით ესეთი განცხადებები, რა გზნობა გიჩნდებათ? აი რა გზნობას შენი საკუთარიშვილი გითხარით, ექიმია, დაამთავრეთ და მიხდება იმასთან ჩხუბი იმაზე. მიხდება იმაზე ჩხუბი რომ შვილო, შენ თუ ხარ ექიმი, მეც ვარ ექიმი, მაგრამ მეც ვარ ფორმა. და ვიბრძოდი, როცა საჭირო იყო. ახლა შენ მოგიწევს, მე ძალები მომაგდა უკვე და ვიღაცამ ჩემი ადგილი უნდა დაიკავოს, თუნდაც სამხედრო ექიმია, ხო? შენ თუ არ აიღებ ავტომატს ხელში, თუ არ წახვალ იმ ჯარში, თუ არ ისწავლე ავტომატს, ვინ აპირებს ამის გაკეთებას? აი ვინ უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი? ვინ?
ნატო დაგიცავს, ნატოს მეხუთე მუხლი, არც თუ ვიცით, მაგრამ უნდა იცოდეთ, თუ შენ გაქვს ტერიტორიული პრობლემები, ნატოში ვერასოდეს ვერ შეხვალ. ან უნდა ვაღიაროთ ცხინველი და აფხაზეთი იმათად და დამოუკიდებელი რესპუბლიკა და რაცავად ნარჩენები რაც დავჩებით, შევიდეთ ნატოში. ერთ კითხვას დაგისვავ თუ შეიძლება. თითქოს ომი მოიგო კუნთერმა თუ გონებამ? კუნთერმას და გონებამ. არა, გონება მოიგო. ვიცი, არ იბრძოლა გაცუ ჯარმა. იბრძოლა, რა თქმა უნდა, მაგრამ აბა ვინ ჩახოთა, ვინ დააშენა 15 ჯერ ნაკლები, მეომრით, ებრძვი და იგებ, სტრატეგიით და გონებით. გენაცვალე, ხო იბრძოლა, არა? ის კი ბატონო და გონებით მარტო გონება მოიგო. ხმალ და ხმალ. დავიდეს და რა თქმა უნდა, იარაღი ავიღოთ, თუ დაგჭირდა ავიღებთ. ჩვენი ქვეყნის ასე. თუ არ იცი როგორ აიღებ, მითხარი, აბა. თუ სწორად არის. დამჯერე ქართველი ყოველთვის შიშველი ხელითაც მოიგებს. აბა, რა გააბროს მე. აბა, როდესაც ჩვენ შეგვიძლია გონებრივად ვებრძოლოთ, ხო? ცარიელი ხელით მოიგებ? თუმცა რუსეთს მოიგებს, მაგრამ გონებრივად როცა შეგვიძლია ვებრძოლოთ, ხო შეიძლება. თავისთავად ცხადია, თუმცა ყველა ვერ იქნება, ასე ვთქვათ, ფიზიკურად მებრძოლი. ყველა საშუალო. მაშინ ერთი სავალდებულო ახლა ყველაფერს გამართლებას ვაძლევთ. აგერ ჩვენ ახლა ერთმანეთთან საუბრობთ, ჩემო კეთილო ადამიანები და გაუზიაროთ ერთმანეთს. ჩვენ გვყავს ერთი ძალიან კარგი მეზობელი, მეგობარი, ახლობელი ქვეყანა ისრაელის სახით. ისრაელი ბევრად უფრო პატარაა, ვიდრე ჩვენი კახეთი. არა, მასე არა, ჩვენ ნუ კახეთის ოდენაა საერთო ჯამში რომ ავიღოთ. ხო? მაგრამ ისრაელი არ გამოვა და არის გაზის სექტორს მე ბომბავდა, მე ვარ მაპროვოცირებელი და მე ვარ ოკუპანტები იმას. ხო თვითონ არ გამოვა. არ გამოჩნია. ხო წარმოიდგინეთ. პასუხს აგრესიას იქიდან მოსულ აგრესიას პასუხს და ეგრეც უნდა მოიხსნეს ნებისმიერ სახელმწიფო. აბა ეხლა მოვისმინეთ. რა ნაკლები იზოლაციაშია თვითონ ისრაელი? კი, ახლა ლობისტობას თავდავანოთ ისე თვითონაა ხალხი. ამისათვის მობილიზებული. ხალებიც სავალდებულოა. ხალებიც სავალდებულოა და კაცები და აგერ ამას წინათ ინფორმაცია წამოვიდა. ვინმე გაბედოს იქ, ვინმე ისრაელში. ჯარისკაცს არ გაუჭერდა ორგანიზაცია. და იცი რა არის რელიგიური მოსაზრებები ჩამოახჩებენ სახალხოდ. ჯარისკაცი ქუჩაში როდესაც მოდის და ნაკრებაქარიფა ჯავა. ისრაელს აქვს აი ესეთი წინვალე კანონი. ისა ბატონო დავით. ისრაელს აქვს ასეთი საერთოდ მოწოდება, როდესაც ააშენეს ისრაელი. ისრაელმა თავისუფალად მოაზროვნე ხალხმა ააშენა. ისინი ვინც 40 წელი ატარეს თავისუფლად მოაზროვნე. თვითონ გამოდიოდა თავისუფლად მოაზროვნე. და გერმანიიდან გაქცეულ და ესეთმა ხალხმა ააშენა. რა 40 წელი ატარა რებს მელაპარაკე. რომელი იყვნენ საბჭოთა კავშირი. რომელი ააშენეს ისრაელი, ხო? ამისეთ ისრაელი. მაშინ ჩვენ ვიმყოფ დეპუტატები უმეტესობა არის რუსეთის ყოფილი მოქალაქე, საბჭოთა კავშირის ყოფილი მოქალაქე. როგორ გეკეთება? 47 წელს შეიქმნა ის სახელმწიფო. 60 წელს არც კი. 47 წელს. და ვინ იყო ინიციატორი იმის შექმნისა, ესეც უნდა იცოდე. კი ბატონო. ეხლა რაღაც ვიღაცებს რო ვაწე. თავარ თემას და იმ ქვეყანაში ყველა ვალდებულია გაიაროს სამხედრო სავალდებულო სამსახური 2 წლის განმავლობაში. ქალი კაცი ყველა. ამას წინათ Facebook-ზე დაიდო ერთ-ერთი გოგონა, რომელიც აღმოჩნდა გამარჯვებული, მისად აღიარებული ულამაზეს ქალბატონი, არ წავიდა კონკურსზე. სხვათა შორის ჩინეთში უნდა ჩასულიყო, იმიტომ რომ მას უწევდა ჯარში წასვლა. ასე დღევანდელი ჩვენ ჯარი რო დაცვის ფუნქციებს ასრულებს და არის კი ბატონო ეს რას იცავს მე რეჟიმი ანუ ბატონო ვლადიმერ თავარი ის არ არის უნივერსიტეტის ნებისმიერ მე არ უნდა ბატონო ვლადიმერ თავარი პრობლემა ის არის რატომ გაუბრალთ არის აბსოლუტურად არც ერთ მასე ჯარისკაცი არ არის ფაქტიურად ხელში აბა ვინ არის და თქვი არ უსროლია აქ თავარი პრობლემა ის არის ამ შემთხვევაში თავარი პრობლემა ის არის რატომ გაუჩნდათ რატომ გაუქრათ ქართველ ახალგაზრდებს ჯარში წასვლის სურვილი ეს არის თავარი პრობლემა მე ვფიქრობ და არა ის შედეგი უკვე რაც მივიღეთ თავარ პრობლემას უნდა შეუტიოთ ამ შემთხვევაში თუ თვით რომ აი ეს არის პრობლემა რომ ქართველებს ბიჭებს ლამაკაცებს აღარ უნდა წასვლას დაგისვათ გენაცვალე ახალგაზრდებს რატო ამდენი ნარკომანი 200.000 მეგეთყვით მაშინ ხო ძალიან ცუდია რომ არის თუმცა
ბატონ დავით, რა ფორმით უნდა გამოვხატოთ და ახალგაზრდებთან მინდა ეს კითხვა დავსვა მაშინ. რომ არ შეიძლება ვთქვათ, ესე გამოხვიდე და ეძახო რომ ოკუპანტი ხარ, გასაგებია, რომ არ შეიძლება არ შეიძლება არ ვარ ის ფუფუნება, არ მოუძახო და ვებრძოლოთ აი რა ფორმით უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი პროტესტი, რომ ეს იყოს სწორი, ეს იყოს მართებული და შედეგიანი. აი როგორ ფიქრობთ, ყველაზე კარგი გამოსავალი რა არის? ჯერ პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ სამხედრო დოქტრინა, გესმით? რა გვინდა ამ ქვეყანაზე, რა სახელმწიფო ვარ და საერთოდ უნდა ჩამოყალიბოთ, სარმოვიდევა და რას ვაკეთებ. პირველად ეს აბსოლუტურად განსაზღვრული აქვს საქართველოს, რომ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ დამოუკიდებელი, ძლიერი ქვეყანა. გასაგებია, ხო და დამოუკიდებელი დოქტრინას მომავალში ასაკეთებს. დამოუკიდებლობა ხალხო. კი ბატონო. ანუ ხელი არ გააძლიერებთ, აი მე რომ ჩამოყალიბდეთ, როგორ წარმართოთ, გესმით? აი მაგალითად ავიღოთ ასეთი რაღაცა. როგორც პროფესიონალი სამხედრო აგენტი თამას რა. შენ გაიძახი რომ მე მინდა ნატო, ხო? ნატო თუ გინდა და აი მაგალითად მიგვიღეს ნატოში. მიგვიღეს, ну ეს რა თქმა უნდა ეს ოცნება დარჩება, მაგრამ მიგვიღეს და უშუალოდ დღეს ვარ ნატოში, ხო? აქ თბილისში დადგება, ან ახალციხეში დადგება ბალისტიკური რაკეტები, ეს მიწა, რომელიც 7 წუთში ნიუ-იორკიდან მოსკოვამდე მიფრინავს, გესმით? და როცა ომი რო ატყდეს ბირთვული მაგათ შორის, ამ რაკეტას 7 წუთი დაჭერდა, ამ 7 წუთში საჰაერო თავდაცვა რაღაცას გააკეთებს, მაგრამ შენ რო თბილისიდან გავუშვა ეს რაკეტა 9 წუთში მიგიფრინდება მოსკოვში. ჩათვალე მოსკოვი დაპყრობილია. ეხლა პუტინი არ მოუწონს, პუტინი დამპყრობელია, პუტინი ოკუპანტია. იბატონო თავის ქვეყანას იცავს, კაცო, არ მიგიშვებს იმ ნატოში რაკეტები არ ჩაგაყენებინოს თბილისში. ამაზე აქ საუბარი მეტი კი არაფერს. შენ გამოაცხადე არ მინდა ნატოთ ხო? არ მინდა არ შევდივარ ნატოში და მე მინდა ვიყო დამოუკიდებელი ნეიტრალური ქვეყანა. აბა მე ვნახოთ რუსეთი დაგიწყებს იმას ცხინვალი. რაში აინტერესებს ბოლოს? ნამდვილად დაგვიწყებს, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა ერთგვარი ნეიტრალიტეტი, მაგრამ არ მახსოვს თქვენ როდის სადეთ სად გაიგეთ ეგეთი და ნატოს მიმართ რამდენი წლის წინ გაჩნდა ბატონ დავით? როცა პირველად მე რო სტუდენტი ვიყავ და 9 აპრილი რო იყო. 9 აპრილიდან დაიწყო. 90 წლებამდე არ ქონდა ინტერესი რუსეთს საქართველოს. სანამ ნატოს მიმართ ჩვენ ტოლვას გავამხელდით, ასე ვთქვათ. მანამდეც ქონდა ამის მცდელობა და ის რომ ახლა ნატოზე უარს ვიტყვით და ეს რამდენი რაში ჭირდება ხალხისმეტი რა ხარ საქართველოს იმისთვის რა თუ შენ საფრთხეს არ შეუქმნი აი რაში ჭირდება საბოლოო ჩვენ არ ვიყავით საფრთხე ნამდვილად არ ნატომინდა და რაკეტებს აყენებდა როგორ არის ნატოს მიმართ არ ქონდა ასეთი ცხადად როცა 90-იანი წლებიდან და საბჭოთა კავშირი იყო გენოციდი ხო და უფრო მანამდე კიდევ ყოველ შემთხვევაში ჩვენ საფრთხეს არ უქმნით მაგრამ ინტერესი ჩვენს მიმართ არ დაუკვირდა საბჭოთა კავშირი ახალგაზრდებს საბჭოთა კავშირამდეც ბატონ დავით ანუ 200 წლის უკანაა. თუნდაც 100 წლის, 200 და 300 და უფრო მეტი წლის. ჩვენს მიმართ ინტერესი ყოველ შემთხვევაში, მით უმეტეს რომ არანაირი ძალა ფიზიკური ჩვენ არ ქონდა, ინტერესი მაინც არასოდეს არ ქრებოდა. ახალგაზრდებს მინდა ვკითხო, პროტესტის გამოხატვის ფორმები, ყველაზე სწორი, ყველაზე მართებული. ის რაც როგორც აგერ საუბრობთ რომ არ გააღიზიანებს ჭრილო მეზობელს, მაგრამ იქნება შედეგზე ორიენტირებული. რა შეიძლება იყოს? მოდი რაღაც რიტორიკული კითხვებს დავსვავ რა. დავუშვათ და აი ეს 9 აპრილი რაზეც დავიწყეთ საუბარი. მაშინ ნატო გვინდოდა? არ გვინდოდა ნატო. მაგრამ ისე ნატო გვინდაო და მაგიტო გამოვედი, დამოუკიდებლობა გვინდოდა, არ უნდა გვდომებოდა. არ უნდა გვდომებოდა დამოუკიდებლობა. ბატონო? დამოუკიდებლობა არ უნდა გვდომებოდა, თავისუფლება არ უნდა გვდომებოდა. რამდენი წლის იყო? გვინდოდა და მივიღეთ კიდევაც. ახლა მე არც თამარ მეფეს მოსწრები ვარ, მაგრამ ისტორიკოს გამოვიდა და მომიტინგებზე მოვიდექი და ვიცი რასაც აცხადებდნენ. რომ გვინდა ჩვენ საზღვარგარეთ ევროპის ქვეყანაში. რატომ უნდოდათ? რატომ უნდოდათ? რუსეთისგან გავეთავისუფლება. რატომ უნდოდათ რუსეთისგან გათავისუფლება? კარგი ცხოვრება ქონდა და იქიდან უფრო უარესი უნდოდა? ნამდვილად უკეთესობაში არაფერი ბატონო ძალიან აქ მე ჩემ შეფასებას გავაკეთებ ძალიან აქ ჩემ შეფასებას გავაკეთებ ძალიან აქ კეთილინებეთილსაც ვინებთ ბატონო უკეთესი ცხოვრების თქვენ წარმოიდგინეთ ისრაელის წარმოიდგინეთ რომელიმე თანამშრომელი ან მომღერალი ან ისა რომ წავიდეს ირანში და იმღეროს წარმოიდგინეთ რომელიმე რომ ღაზა სექტორში გადავიდეს და იმღეროს ჩვენის ხალხი ვართ ვინც გავრბი ვართ ზუსტადაც რუსეთში ღერი ვართ ჩვენის ხალხი ვართ ვინც გავარდა ამ რუსულ სიმღერებზე ის გულჯან ჯიღებს ვირტყავთ და ამ დროს კიდევ ლაპარაკობთ რომ ჯარში არ მივდივარ თუნდაც და არ ვიყავ მოსახლეობა ზუსტადაც ეს ერი ვარ და რატომ ვლაძავ ჩვენ მაშინ ვერ გავიგებთ ჩვენ ბრალი რა მე დავისი ბრალია მე მომღერე ორომში იარაღით ვებძოდი რუსეთს მე დავიდი რა თქვენ გეუბნებით რომ
მოდით, შევიდეთ, არ შევიდეთ. მე ჩემს შეფასებას გავახსენე. მე დავუბრუნებ თან. კი ბატონო, როგორც თქვენ ამბობთ, რომ თქვენზე ჯარი არ ამბობ დავუშვათ მაგას. რეალისტი მეც ეგრე მგონია, რომ მეც რეალისტი ვარ და მე ასე ვხედავ ჩემი ქვეყნის განვითარებას. მე მინდა ნატო, მე მინდა დასავლეთი. და რატომ მინდა? აგერ 1 წელი კიდე გავა და დავიხო ვერაფერი. კი. რა თქმა უნდა. პროტესტის რა უნდა გქონდეს ამის ამბიცია. პროტესტის რა გზებს გამოვხატავ მე? პროტესტი რო გახდეს მაგრამ. გვინდა პროსტო. 2008 წლიდან. 2008 წლიდან და არ ვამბობ ამას იმიტომ რომ მე რაღაცას ასწავლი ვარ. მე პროტესტის ნიშნად არ უსმენ რუსულ სიმღერას. იმიტომ არ ვუსმენ. მე არავის რუსები აღარ მღერია. რა თქმა უნდა, არაფერი. ბატონობა, თქვენ არ მითხრათ. არ მითხრათ. თქვენ რომ არ მითხრათ, მე ძალიან კარგად ვიცი რომ პუტინი ამაზე არ ტირის და ამაზე არ დარდობს. მე ვიცი, მე ვამბობ იმას, რაც ჩემ გულში დევს. და არ შეუძლია. კი ბატონო და ბოლომდე პროტესტის გამოხატვა. კი ბატონო. მე გამოვხატავ ასე პროტესტ და მე არავის მუსიკალურ გემოვნებაში არ ვერევი, რომ რატომ უსმენენ ისინი. მე ამით პროტესტს გამოვხატავ. მე არ ვიყენებ ერთ-ერთ სატელეფონო ქსელს, არ დავასახელებ რომ რეკლამა არ გაუკეთო. იმიტომ რომ ზუსტად მასში შესული თანხები მიდის რუსეთში და ის რუსეთის თანხები მიდის რუსულ ბიუჯეტში და რუსულ ჯარში, რომელიც ვერ ისე მე მესვრის. და მე ასე გამოვხატავ ჩემ პროტესტს ნებისმიერ მომენტში ნებისმიერ დროს არ ვიცი არ შემიმოწმებია შეიძლება მე აზერბაიჯანის დენით ვსარგებლობ ან ჩემი ჩიტახევის დენით ვსარგებლობ არ შემიმოწმებია არ ვიცი სისტემა და ენგურიდანაც მოდის რუსეთის ხო ენგურის რუსეთი არ არის ბატონო ჩემო ენგურჰესი რუსეთისაა მე რუსეთის არ არის გადასა რუსეთს საქართველოშია და ქართული დენია და ასე რომ ნუ მეტყვით ახლა რუსული დენი მომდისო არ მაინტერესებს საკუთრები კი ბატონო ჯაბა გის ეს არის ზუსტად პროტესტი ზუსტად ის პროტესტია რასაც ეს ბატონი გამოხატავს თავისი გზით ჩვენ არ უნდა ვაჩვენოთ რომ მონები ვარ და ჩვენ არ უნდა ვაჩვენოთ რომ არიქავ ყვირი ვარ ყველანი რომ რუსეთი გვინდა არც რუსეთი მინდა არც არაფერი მე მინდა დამოუკიდებლობა რომელიც რუსეთთან ერთად შეუძლებელია ეს ვცადეთ ჩვენ 200 წელი მივიღეთ არაფერი დიდი მადლობა კი ბატონო ლევან როგორ ფიქრობ ყველაზე სწორი აი მე უკაცრავად თქვენ რამდენი წლის ბრძანდებით თქვენ ვერ მიიღეთ ჯერ შედეგი ხო 52 წელიწად რო გავხდები მე ვისაუბროთ რა შედეგი მივიღე მე მოესწრებით ბანკ დავით რატომ შეიძლება მოესწროთ კი ბატონო გასაგებია ისეთი რეაქციები ვერ გვექნება და პროტესტის ისეთი ფორმები რომელმაც შესაძლოა შეაზანზაროს მთელი რუსეთის ფედერაცია თუმცა ჩვენ როგორც პრინციპულ ადამიანებს როგორც ადამიანებს რომლებიცაც არ მოსწონთ და აპროტესტებენ რუსეთის ქმედებებს თავისთავად ცხადია ვისაც როგორ შეგვიძლია იმ ფორმით უნდა გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი. ლევანს აქვს ძალიან როგორც თქვენ თქვით ამაზე პუტინი რაც აღწახდება და არ იტირებს თუმცა აი იპოვა ფორმა როგორც მეწარმეება ადგილობრივმა ახალგაზრდა ბიჭმა თავისი პროტესტის გამოხატვის. პუტინმა ახალგაზრდები ჩამოხოცა და იმაზე არ ატირებოდა ეხა ჯაბა თუ არ მოусმენს იმის თუ სკეთ არ ატირდება. კი ბატონო. ჯაბა გულს მოიფხანს რომ ასე პატივცემ თავის ჯარისკაცებს რომლებიც იქ დაიხოცნენ და რომლებიც ზუსტად იმ რუსმა რაც შეეხება პროტესტის ფორმებს, რა თქმა უნდა, მაგას რო გადაერთ. ის რაც სატოტში მოხდა, ეგ ჩემთვის მიუღებელია როგორც ახალგაზრდისთვის. თვითონ ქართველიერი რითიც ვართ ძვირფასები და რითიც გვაფასებს მთელი მსოფლიო და გვიცნობს. ეს არის ჩვენი მეობა, ადამიანობა და ვაჟკაცურისული, ხო? და იქ მტრისთვის რაღაც ერთი სხეულის ნაწილის ჩვენება არ იყო ეს ორი საქციელი. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ბატონობას ვეთანხმები, რა თქმა უნდა, დიალოგი ყველაზე მთავარი რაც არის რითიც შეგვიძლია ჩვენ მათ ჭეშმარიტების გზა ვაპონინოთ არ ჩვენ არ გვინდა ხო რა თქმა უნდა ომი განხეთქილება სისხლის ღვრა არ გვინდა ნატო პირობითად ავიღოთ არ გვინდა რუსეთი რა გვინდა ჩვენ გვინდა თავისუფლება სიტყვის გამოხატვის უფლება და ძლიერი სახელმწიფო ძლიერი ოჯახები ძლიერი ეკონომიკა ჩვენ უნდა გამოვხატოთ პროტესტი რა თქმა უნდა დღეს რუსეთი არის საქართველოს ოკუპანტი და ახლობით 20-25%-მდე ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები შემოჭრილია ფაქტიურად შუაგულ საქართველოსია და ყველაზე ერთ-ერთი ძვირფასი ტერიტორიები საქართველოსი დაუფლებული აქვს ხო რატო იმიტომ რომ რა თქმა უნდა ნატოს ებრძვის ამ გზით რომ რაღაცა თავის სამხედრო დანაყოფები არ შემოიყვანოს პროტესტის ფორმები ჩვენ რაც გამოვხატეთ რაც ელემენტარული შემეძლო ეს იყო რომ ნებისმიერ ჩვენ სტუმარს ეგზნო ჩვენი დამოკიდებულება დღევანდელი რეალობის წინაშე ეს იყო ჩვენ გამოვსახეთ ჩეკზე წარწერა რუსეთი ოკუპანტია მაგრამ უარს არ ვეუბნებით რა თქმა უნდა რუს ხალხს რუს ეთნოს რუსულ კულტურას ესტრადას
ჩვეულებრივად მე პირადად ვუსმენ რუსულ მუსიკას, ძალიანაც ვაფასებ მუსიკოს. ჩვენ არ ვებძვით ხალხს, ჩვენ ვებძვით სისტემას, რომელმაც სახელმწიფო გაგვინადგურა და გვიკბინა ესე რომ ვთქვათ, ამოგვაცადა სხეულის ნაწილები. კი, რა თქმა უნდა, მე რუსი ხალხის წინააღმდეგი არა ვარ, მე სისტემის წინააღმდეგი ვარ, რომელმაც საქართველოს დაამახინჯა. დიდი მადლობა. ედვარდ, ყველაზე სწორი ფორმა ჩვენი პროტესტის გამოხატვის და მუდმივად აი იმის შეხსენების, რომ ჩვენ ვართ აი ამ მდგომარეობაში ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის წყალობით. აი პროტესტი ვეღარ გეტყვი, მაგრამ აი გამოსავალი როგორ გავაკეთოთ, რომ დავაბრუნოთ აფხაზეთი და ოსეთი, მე ფიქრობ, რომ ასე უნდა გაკეთდეს, რომ საქართველო გახდეს დემოკრატული, ძალიან აი ისეთი დემოკრატული ქვეყანა, რომ აი როგორც ევროპა არის და ძლიერი ქვეყანა, იქ პუტინი 100 წელი არ დარჩება, იქ რეჟიმი შეცვლება, თუ აქ ნორმალური აი დემოკრატია იქნება და როგორც ევროპაში, როგორც ამერიკაში იქაც დაინახავენ ჩვენი ძმები აფხაზეთში და ოსეთში და დაინახავენ რომ როგორ აქ ცხოვრობენ სხვადასხვა ერები, როგორ ცხოვრობენ ქართველები და მე ვფიქრობ რომ ეგ იქნება ყველაზე კარგი გამოსავალი რომ მე როცა ქვეყანა იქნება ეკონომიურად ძლიერი და ეკონომიურად ძლიერი იქნება, დემოკრატია იქნება და იქ იქნება ყველაზე კარგი პასუხი, თორე ასეთი პროტესტებით სიმღერის არ ვიცი. სანამ გავხდებით დემოკრატიული, ეკონომიურად ძლიერი და სრულყოფილი ქვეყანა, ისეთი როგორიც გვინდა, მანამდე მუდმივად იქნება ამ თემებით აპელირება, რაზეც ვისაუბრეთ, იგივე ომის ინიციატორები, იგივე 9 აპრილი და კიდევ კაცმა არ იცის შეიძლება ძალიან ბევრი ჩვენთვის მნიშვნელოვანი თარიღი, საერთოდ თარიღის ისტორიაში ატრიალონ მომავალში რა მოხდება, ისეთი პირი უჩანს და ისე მიდის საქმე. აი ამაზე სწორი აქცენტების გაკეთება მუდმივად. იგივე ჯაბას ჰეშტეგები მხდება ხშირად, რომ რუსეთი ოკუპანტია. თავისი მცირე ფორმით, თუმცა აი ასე გამოხატავს თავის დამოკიდებულებას. რა ფორმებით შეიძლება რომ აი დღის წესრიგიდან არ მოიხსნას ის საკითხი, რომ საქართველო არის ოკუპირებული? ჯერ თავარია რომ ყველამ უნდა იცოდეს რომ ისტორია არის ერთი და ისტორიკოსები, ექსპერტები გააკეთეს დასმა, ვინ დაიწყო ომი და იმაზე ლაპარაკი უკვე ზედმეტია და არასწორია და არ შეიძლება. იქ უკვე სახელმწიფოსთვის ძალიან ცუდია. თუ დასმა გაკეთებულია რომ ომი დაიწყო რუსეთი, ეგ ყველა იცის, всё, ეგ არის და მთელი ცივილიზებული სამყარო მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ საქართველოს გვერდში დადგა. ბევრი ძლიერი ქვეყნის ლიდერები მოვიდნენ თბილისში და იყვნენ აქ, და აი საქართველო არ დაიწყო ომი. თუ საქართველო დაიწყო ომი, მე ვფიქრობ, რომ აღარ ani ვინი პრიშლი სუდა. მინდა რომ ყველაზე ცივილიზებული, ყველაზე დემოკრატიული ქვეყნების წარმომადგენლები აქ იყვნენ. და კიდე ჩვენი პასუხი იქნება ეგ, რომ საქართველო გახდეს ძლიერი ეკონომიური ცივილიზებული ქვეყანა და ბევრი ჯერ უნდა გავაკეთოთ იმისთვის, ბევრი. ნამდვილად ბევრი გვაქვს ჯერ გასაკეთებელი. თემო, რა უნდა ვქნათ იმისთვის, რომ დღის წესრიგიდან არ მოიხსნეს ეს საკითხი, რომ საქართველოს 20% არის ოკუპირებული და გარდა ამისა, რუსეთმა ძალიან ბევრი პრობლემა შეგვიქმნა კიდევ. ხო, ეგ ნამდვილად საჭიროა და ნამდვილად აუცილებელია იმისთვის, რომ რაღაცა წინავიჯავი გადავდგეთ, მაგრამ პირველ რიგში ვჭირდება ძალიან მარტივ რაღაცაზე შეთანხმება, რომ რუსეთი არის ცუდი, რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთი არასდროს ყოფილა ჩვენი მეგობარი და გონია რომ ვერასოდეს იქნება. აი რა დიპლომატიაზე, რა საუბრებზე, რა თავის დახრაზეა საუბარი, ყოველდღე გადმოდის, ყოველდღე მეტრობით გადმოდის საზღვარი და ამ დროს რა ხდება, ხო? ჩვენ ვიძახით და კიდე იმას გავიხილავთ, რომ რუსეთს უნდა ველოლიაოთ, ხელი უნდა რა ქვია, თავი უნდა დავღუნოთ და ვეხვეწოთ, ვემოდაროთ, რომ რაღაცა იქნება დაგვინდოს. ეს არ არის ნამდვილად გამოსავალი და ყოველთვის ვძლებ ხოლმე ისეთ სიტუაციებში, სადაც მიწევს ამ თემებზე საუბარი, არ ვილაპარაკო ადამიანებს, რომლებიც რაღაცა 0.1%-ით მაინც ამართლებს რუსეთს. არანაირად არ ვამართლებ და არც არავინ არ უნდა გამართლოს. როცა ამას გავიაზრებთ ყველა და დავიწყებთ ფიქრს. დღეს შეიძლება აღარ შემოვიდეს რუსეთი და აღარ დაგვიწყოს ავტომატებით, მაგრამ 21 საუკუნეა ბოლოს და ყველაზე აი მარტივი და ყველაზე ეფექტური ომი რაც კი არსებობს, არის ინფორმაციული ომი. სწორედ ეს ომი უნდა მოიგეროთ პირველ რიგში და ჩვენი ინფორმაციის გავრცელებით მივაღწევთ იმ შედეგებს, რა შედეგებზეც გავალთ. აი დასავლეთი ზოგადად არის ჩვენი მომავალი. ყოველთვის ვიყავით ასე მგონია დასავლეთის ნაწილი უბრალოდ რაღაც პერიოდებში არ ვახსოვდით დასავლეთს და არ ჩვენ გახსოვდა რომ იმის ნაწილი ვიყავით.
რუსეთს უნდა გამოუცხადოთ არა და გამოუცხადოთ ინფორმაციული ომი და იგივე იარაღით ვებრძოლოთ რა იარაღითაც გვებრძვის ის პირველ რიგში ეს არის თავარი და ძალიან შეიძლება ზოგიერთი ადამიანისთვის ცოტა მიუღებელია მაგალითად ლევანი როგორი გზითაც გამოხატავს პროტესტს მაგრამ ეს არის კარგი რომ თავარი ის გამოხატავს პროტესტს და რაღაცით იმუშავებს შეიძლება ჯაბა არ უსმენს რუსულ სიმღერებს მაგრამ ლევანი უსმენს მაგრამ ლევანი სხვა გზით გამოხატავს პროტესტს და ჯაბა სხვა გზით გამოხატავს პროტესტს მე შეიძლება სხვა გზით გამოხატავ თავარია რომ ვაპროტესტებთ ამ ყველაფერს და ვეწინააღმდეგებით და ეს წინააღმდეგობა ძალიან კარგია აი უბრალოდ არ უნდა გვამართლებდეთ რუსეთს არანაირ კონტექსტში რა. თუნდაც ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. საქართველოს ინტერესი არის ჩვენი თავისუფლება, ჩვენი დამოუკიდებლობა და ტერიტორიული მთლიანობა. ამ ყველაფერს დიდ კითხვის ნიშანს უსვამს და დიდ ხაზს უსვამს რუსეთი და ამ ძალიან მარტივი ჭეშმარიტებაა, რომ აი არანაირი გამოსავალი არ აქვს რუსეთთან, რომ მას რაღაცა რამეგზით გავამართლოთ და დიპლომატიურ მოლაპარაკებებზე წავიდეთ. ჩვენი გამოსავალი არის დასავლეთში წასვლა და ცივილიზებული გზებით, ანუ გონებით და ინფორმაციული ომით ვებრძოლოთ ამ ყველაფერს და ვფიქრობ, რომ რაღაცა გამოგვია, იმიტომ რომ ნამდვილად გვჭირდება. ინფორმაციული ომი, რომელიც უკვე დაწყებულია და საკმაოდ მძლავრად გვიტევს და შედეგებსაც და სწორედ ეს ინფორმაციული ომია, რაშიც ეს მეჩითოვი ჩაერთო. ესეც უკვე ფაქტიურად რუსეთის წისვიზზე ასხავს წყალს. ერთი კითხვა მაქვს. კი ბატონო. ახალგაზრდები საუბრობდნენ, რომ აი მეჩითოვი და სხვები. მეჩითოვის გარდა ვინ თქვა 9 აპრილზე რამე საერთოდ? თუ დამასახელეს. არა, 9 აპრილზე ჯერ არავის არ უთქვამს და გადაცემა მოეწყო რუსთავიელზე, იმედზე, იმაზე, აგერ თქვენც მოაწყეთ გადაცემა. თქვა და თქვა, ნუ არავის არ აინტერესებდა. მომდავი, შეიძლება ასეთი პოზიცია. სულ მინიმუმ არსებობს საქართველოში აჟიოტაჟი რაში ნინევურჯანაძე, ირმაინაშვილი, რომელიც საპარლამენტო არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე იღებენ ძალიან დიდ რაოდენობა ხმებს და ესე იგი ეს ხმები ამ ხმებს ვინც აძლევს ეს ადამიანები ფიქრობენ ანალოგიურად. ეს ადამიანები ჩანენ არიან პოლიტიკოსები, არიან თქვენი ესე იგი ერთხელ იგივე აზრს საუბრობთ ჩვენც. რუსეთი არის ოკუპანტი. დავამთავრეთ ამას. ყველა აღიარებს ამას. მაგრამ ინაშვილი იქნება თუ ბურჯანაძე სხვათა შორის ცოტა უფრო ისეთი დაწყნარებული ხალხი არიან მაგენი ბურჯანაძე სამჯერ იყო პრეზიდენტი ნაბატი თქვენ როცა თქვენი აზრი გაგაჩნიათ რატო გონიათ რომ წინააღმდეგია ევროპასთან ურთიერთობისა ბურჯანაძე მე კიდე გიმეორებ არც ერთ პარტიის წევრი არ ვარ მაგრამ უბრალოდ როცა ვსაუბრობთ იმას ასეთი აზრია თქვენ რომელი იმიდან იყენებით და ხართ იმასზე და უნდა დარჩეთ არა ვერ დაგეთანხმებით იმიტომ რომ ეს ადამიანები ახდენენ გავლენას სხვა ადამიანებს ხო წარმოგერად რჩება თქვენ რა მიმართულებით ახლა მაგრამ მოდი ასე გავაკეთოთ რომ ჩვენი აზრი საერთო იყოს ის რაც ქვეყანასთვის აუცილებელია და შევძლოთ იგებ როგორმე რომ მოგზავნოთ საერთო ენა რომ ეს აგრესია გავიტანოთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ რუსეთისა იქნება, ევროპისა იქნება, მეზობლებისა იქნება თუ ჩვენ შორის აგრესია რომელიც არსებობს. თითო ხალხ შორის აგრესია რომელიც არის. აი ეს ღრუბავ ჩვენ. არა, აგრესია ფიზიკურად ვერ გაქვს ამ აგრესიას ერთმანეთს. იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ერთმანეთს მოусმინოთ. ყველა ჩვენსაც გავკივიოთ და ყველა ვამთ რომ ჩვენ მართლები ვართ. რაღაც მომენტებში არ უნდა მოусმინოთ ისეთ აზრებს, რომლებიც ანტისახელმწიფოებრივი შინაარს ატარებს, ხო? სწორედ ამას სახელმწიფოებრივ აზრებს არაკეთებს. მაგერ წამოწევს. არა, ვერ დაგეთახმებით. არა, ძალიან ამაყავ და ჩემ თავში დარწმუნებულად ვამბობ ამას. პოლიტიკურ დეტალებზე და პოლიტიკოსებს არ ვახსენებ სპეციალურად დასაწყისში აღნიშნეთ, რომ არც პოლიტიკური ფიგურები არ ყავდა, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვან თარიღებზე საუბრობდით. ბატონ დავით, დავასრულოთ უნდა, იმიტომ რომ ყველანაირი დრო ამოვწურეთ, ბოლოს 1 წუთს მოგცემთ. აი, როგორ ფიქრობთ, თქვენ სწორი პოზიცია როგორი უნდა გქონდეს საზოგადოებას, სახელმწიფოს და ქვეყნის პოლიტიკა როგორი უნდა იყოს, როგორი პოლიტიკა უნდა დაიწყოს? რუსეთთან მიმართებაში თუ ზოგადად საგარეო ურთიერთობებით, იგივე რუსეთთან მიმართებაში, იმისთვის რომ არ მოხდეს ის, რაც მოხდა
მოხდა და უფრო მეტად გადმოიწიოს კიდევ საზღვრებმა და ასე შემდეგ. Ну, საერთოდ ახლა ჩემი აზრი ასეთია რა. ეს პრინციპი ჩემი აზრი არ არის. ისტორიული ფორმულა თუ გინდა მშვიდობა, ემზადე ომისთვის ასეა ნათქვამი, ხო? ეს ჩემი მოგონილი არ არის და ანუ პოლიტიკა უნდა იყოს ისეთი, როგორც არის ისრაელში. პირველ რიგში უნდა შექმნა ის ჩანასახი მაინც, რასაც ჯარი ქვია. რეალურად, ელემენტარულად და ხო, პირველი მტერი შეკავება მაინც უნდა შეეძლოს ამ ჯარს. ახლა რუსეთთან ომი ცოტა ისეთი თემაა, მაგრამ მანამ სოფლიო დაგეხმარება და ჩაერევა, ის ერთი კვირა მაინც უნდა შეინახო ეს ქვეყანა. რამენაირად რომ თუნდაც ევაკუაცია მოახდინოს შენივე ქალების და ბავშვების, შენი მოსახლეობის, ხო, იგივენაირად რომ ტოლვილობათ მაინც გადავინებო. ანუ სამხედრო მიმართულებით ფიქრობთ უფრო ასე ვთქვათ. ხო რა, დავიწყოთ ასე, ხო. თავდაპირველად. რუსეთთან დიალოგს ალტერნატივა არ აქვს. აუცილებლად საჭიროა რუსეთთან დიალოგი ყველა შემთხვევაში ნებისმიერ რის ფასად? როგორ რის ფასად? კიდე გეუბნებით, პარალელურად ვიმზადებით ქნით ჯარს და პარალელურად გვაქვს დიალოგი. გესმით? რის ფასად? რატო ვატყუებთ? დაკარგული თავ დასაცავად ქნით. რაც უფრო ძლიერი ხარ მოლაპარაკე და უფრო მოლაპარაკე ხალხის მართლა. ეს საუბარია. ამ იმაში ვეღარ ჩემი აზრით იკარგება რა, ხა უნდა კითხვა და ეს კი ბატონო, გისმენთ დაასრულეთ რომ როცა შენ ძლიერი ხარ და ნუ სუსტი ხარ, სუსტის პოზიციიდან ელაპარაკები. უფრო ძლიერი ხარ, უფრო ძლიერი პოზიციიდან ელაპარაკები. ძალიან ძლიერი ხარ, იმიტომ მოლაპარაკების ნიხრიც მაღლა იწევს უკვე. გესმით? ეს რაც უფრო ეს ბუნების კანონია, ეს ასია. ეს ნებისმიერ შემთხვევაში ქურდული გარჩევაოთ ელემენტარული ქუჩური. რაც უფრო ძლიერი ხარ, მეტ პირობებს აყენებ. ჩვენ ჯარს ვინ გააძლიერებს უკაცრავად რომ ვთქვათ? ვინ გააძლიერებს ჩვენ ჯარს? ჩვენი მთავრობა, ჩვენი ხელისუფლება. რითი, როგორ? როგორ რითი? თუ დასავლური პარტნიორების დახმარება არ იყო და ისახჭურვილობა არ იყო, ჩვენ ისე რუსული ჯარი განაცვალე იყიდი. რითი უნდა იყიდო? კარგ გაქვს და ვალები გაქვს მილიარდობით. აი რომ მოვიკლებ შენ იმას, ნავი რაღაცა. აი უბრალოდ მე რომ მოვიკლებ. ხო. რომ მოვიკლე კალიცოშს რომ მოიხსნი. რომ გავიჭირო. ჯიბუტი აღარ იმის თავრობის გასწრა იმის ჯიბულით, ან რაღაცით ჯარი გვეყოლება ძლიერი. გასაგებია. ანუ ნუ ვიცით რა გონდა რა. სახელმწიფოს გასაგებია. მთლიანად სახელმწიფოს მიდგომა ამ შემთხვევაში რომ თანამდებობები აი ასეთი პატრიოტი უნდა იყოს პატრიოტი და საქართველოს მოყვარული ადამიანი ელემენტარულად, რომელიც თავის სიცხლეზე მეტად სამშობლოს დააყენებს. თავის პირად ბედნიერებას და კეთილდღეობაზე მეტად სამშობლოს სიყვარულს დააყენებს. ეს ავტომატურად გადაეცემა მთელ საქართველოს მერე. თუ მხოლოდ სიყვარული და ერთგულება არ მოგვევლინება ხელახლა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენი სამოქალაქოვანი გავაძლიეროთ ქვეყანა და წინ წავწიოთ, ხო? ნამდვილად. ეხლა მესიის ლოდინში სახელმწიფო წინ არ წავალ. რომელ მესიის ელემენტარულ წესიერ ქართულ კაცებს საუბრობ, რომელ მესიაზე საუბრობ? თქვენ მინდა რომ უკეთესი მომავლის იმედით რა ნაბიჯები აქვს სახელმწიფოს გადასაქმენი. ძალიან მოკლედ რომ უნდა დავასრულოთ. ძალიან მოკლედ გეტყვით ბატონო. პირველ რიგში ჩვენ თვითონ უნდა ვისწავლოთ რა გვინდა. ჯერ ჩვენ უნდა თუ გეტყვით რომ გვინდა ძლიერი დამოუკიდებელი ერთიანი ქვეყანა ლოზუნგი გვინდა, მაგრამ რას ვაკეთებთ ის რაც გვინდა. კი, აი რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? აი რა უნდა გავაკეთოთ, ჯერ ერთმანეთში უნდა მოვიგდეთ რა გვინდა. ის კი არა მე მინდა და სულ მე მინდა, მე ასე ვფიქრობ, არა, სახელმწიფოს ინტერესი და რა გვინდა. ყველა არის იმაზე მომზადებული, ვინ დაასწრებს და ვინ ჩავა ევროპაში და გალანძღავს საქართველოს. მთელი აი ეს ვიცა ყავს პარტიები და დაწყებული დამთავრებული ერთმანეთის ჯინაზე. ხროვა ერთად გლები მეთქი. გლები და გლები ხროვა ეპისკოპოსი რუსეთში გაიქცა 10 იმაში, რომ ვინ გახდება პატრიარქი, რომ იქიდან იმას უნდა მხარდაჭერა იქიდან. ამაში ერთავთებით ეკლესიები თუ არ ვისწავლი და ჩვენ ქვეყანაში მაცხოვრებლები რომ ჩვენ ერთიანობა გვჭირდება. მე ვერ გეტყვით და არც ვარ იმის მომხრე რომ ყველა ერთ ხაზზე ვიქნებით. მაგრამ მოძებნოთ ის ოქროს შუალედი, რომელიც ქვეყნის ერთიანობისათვის არის საჭირო. ჩვენი ერთიანობისათვის, ჩვენი სიყვარულისათვის და ჩვენი ქვეყნის გამთლიანებისათვის. მაშინ ჩვენ ვერავინ ვერ დავჯაბნის. მაგრამ ჩვენ დასაუბედუროთ, ყველა ჩვენსაც გავკივარ და ყველა ვართ წეღანა ხმაწვილ მახსენა ღალატის პოზიციაში რა. ზოგი რუსეთში გარგვის, ზოგი ევროპაში გარგვის, ზოგი ცოტა სხვა ადგილზე. კი ბატონო,
გასაგებია, დიდი მადლობა ახალგაზრდებს თუ ვინმეს გინდათ დაამატოთ. ვისწავლოთ ერთიანობა, დაგვეუსმენენ რუსულ მუსიკას და გადავჩერეთ. პოზიცია როგორი უნდა გქონდეს იმისთვის, რომ შევქნათ ისეთი ქვეყანა, როგორიც გვინდა რომ შევქნათ. ბატონო ჩემო, კიდევ ერთხელ თქვენი საუბრეთ ახლა რომ რუსულ სიმღერას არ მოიცნობენ და გადარჩებითო. მე ამით გამოხდა პროტესტს. და ამით ვაჩვენებ რომ მე ესე ადვილად ხელში წამოსაკრავი ადამიანი არა ვარ. თქვენ გამოხატავთ სხვანაირად. ეგრე აჩვენა თქვა სხვა რელიგიურმა წარმომადგენლებმა, რომელიც იცავს ბიჭებს ჯარში წასვლისგან. ეგ უკვე გითხარით მე. და მაშინ არა პროტესტებდი თქვენ რომ რატომ იცავს ის მაშინ ის ანაფორა იგივეს. იმიტომ გააკეთეს რომ ეგ არ მოხდარიყო. გითხარით, წარმოდგენი არ მქონდა სტიქაროსნები თუ არ მეგია. რას მაგიტო გააკეთეს ზუსტად ბატონო ჩემო, მაგიტო გააკეთეს თუ იმას აქვს უფლებაო, მაშინ ჩვენც გქონდეს უფლებაო. ხო და ამ ჩვენ პატარ-პატარა პროტესტით უნდა დავაარხოთ მოწევის ყველაფერს უფლება გვაქვს. ჩვენი უფლება. რა თქმა უნდა, არის უფლება, მაგრამ მე არასდროს მომიწევია. ეს ჩემი უფლება. ხო, ეგრევე თქვენ გადაწყვიტავთ თქვენ თავზე რა არის თქვენთვის კარგი და რა არის ცუდი. ეგრევე გადავწყვიტავ მეც. ასეთი პროტესტით ზუსტად უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ არ ვართ ზუსტად იმ ჩახტილი ახალგაზრდების პოზაში. არ ვიქნებით არასდროს იმ ჩახტილი ახალგაზრდების პოზაში, რომ არ დაველოდებით რუსეთი როდის გაპატიოსნდება. რუსეთი არასოდეს არ გაპატიოსნდება, თუ ჯარს ვქნით, ესე იგი ომისთვის ვქნით, თუ ჯარს ვქნით, ესე იგი რუსეთის წინააღმდეგ მივდივართ, არც ამის საშუალებას არ მოგცემს არასოდეს. თუ ესე შევხედეთ და ბაბაი ვეძახით. ვეძახეთ ჩვენის ბაბაიც, მაგრამ ვერაფერი ვერ მივიღეთ. ამიტომ არის ზუსტადაც რუსეთი ოკუპანტი და თუ 200 წელი ამ რუსეთს შევჩერებდით და ვერაფერი მივიღეთ, მოგვეცით ნება რომ 200 წელი ევროპაში შევჩეროთ და ვნახოთ აბა რას მივიღებთ იმისგან რა. მადლობა. ბაბა როგორ გავავდოთ გარეთ? ჯარი შევქმნათო და მე რეიძახით ომი რატო დავიწყეთ? ხო, იმით შარი ჩაიკადეს მაგერით. უნდა შევქმნა და რისთვის? უნდა ვეუბნოთ რომ ჩვენ ტერიტორიები დავიბრუნოთ, ხო? არა, დავიბრუნოთ ის მაინც არ წაგვართ რაც გვაქვს. არა, უნდა დავიბრუნოთ ბატონო. დასაცავად გვინდა, დასასმენად არ გვინდა თავის. სწორი ნაბიჯები, როგორც მოქალაქეებმა, როგორც ხელისუფლებამ, ანუ ვინ რა სწორი ნაბიჯი უნდა გადადგეს იმისთვის, რაზეც წეღან თქვი, რომ ერთადერთი გამოსავალი და ალტერნატივა არის ის, რომ შეიქმნას დამოუკიდებელი ძლიერი, ეკონომიკურად ძლიერი სახელმწიფო. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტი უნდა იყოს სახელმწიფოს ინტერესი და არანაირი პოლიტიკური რაღაცები რო ხდება, ეგ ჩემთვის მიუღებელი არ არის. Очень неприятно, რომ для политических манипуляций რაღაცა კეთდება. რა პარტია გინდა იყოს, ეგ ძალიან ცუდია. ეგ манипуляციები უნდა დაამთავრდეს. ისტორია უნდა დავტოვოთ ისტორიკოსებს და ყველა მოქალაქე უნდა ააშენოს ქვეყანა. მე იმას ვფიქრობ, რომ აი ეგ არის ყველაზე კარგი გამოსავალი. ძალიან დიდი მადლობა, თავარი უნდა შევთანხმდეთ ყველა ქართველი რომ იყო 9 აპრილი არ იყო შოუ და იყო ქვეყნისთვის ქვეყნის გაერთიანების დამოუკიდებლობის დასაწყისი. ხომ არ გვეტყოდით ორი სიტყვით. ჩემი მოსაზრებით ახლა დღეს არ არის აუცილებელი საქართველოში რომ ყველა იყოს ჯარისკაცი. ყველას ხელში იარაღი ეჭიროს, სახელმწიფოს სჭირდება მოაზროვნე ადამიანებს, ექიმები, ხო, მშენებლები, ინჟინრები, ქიმიკოსები, მეცნიერები, პოლიტიკოსები თუნდაც რომლებმაც უნდა განჭვრიტონ რა არის საქართველოს მოგდოებია რა. ნუ გიჩი რაღაცა არასახელმწიფოებრივი ორგანიზაცია მე პირადად ეგრე ვთქვი. მოღალატეობრივი ორგანიზაცია ესე ვფიქრობ. იმის გამო რომ რაღაცა პროტესტი გამოხატო ატოტში, მსგავსი ფორმით მიუღებელია, მაგრამ როდესაც სახელმწიფოში ჯარისკაცი არის დარაჯის ფუნქციებით, ჩემთვის ეგეც მიუღებელია. თუ ჯარი ქვია, გაწურთენი და გააძლიერე, ისე როგორც ჯარისკაცი შეეფერება. ადამიანს, რომელსაც 1 წელი აცდენ და უკარგავ იმ რესურსს, რომ ქვეყანა სხვანაირად გამოადგეს, თავის ოჯახს სხვანაირად გამოადგეს, ეგეც არასწორი ფორმაა. დარაჯიც ხო საჭიროა რა. დარაჯიც საჭიროა, მაგრამ არა იმ ასაკში და იმ დროს, როცა სახელმწიფოსაც სხვანაირად შეუძლია გამოადგეს, ოჯახსაც, საკუთარ თავსაც, ხო? მაგრამ შეიძლება დარაჯა, ბატონო, შეიძლება დარაჯათ არ წავიდეს და ეს დანაშაულია ვიღაც. მაგრამ იდეაში ხო რომ კაი ჯარისკაცი იყოს, ხომ მეთანხმები რომ კარგი იქნება. კარგი ჯარისკაცი, რასაც ჯარისკაცია, ჭირდება ქვეყანას უმრავი რაოდენობით. ყველა ჯარისკაცი. მაგრამ ხო მეთანხმები. აბა მე არ მithქვამს დარაჯა. დიდი მადლობა. თემო სწორი ნაბიჯები ახალგაზრდების, მომავალი თაობის, მოქალაქეების, ამ ქვეყნის მოქალაქეების, როგორი იქნება ყველაზე სწორი ნაბიჯი იმ სიტუაციიდან და იმ მდგომარეობის გათვალისწინებით, რაშიც ახლა ჩვენი ქვეყანა იმყოფება. ფიქრი და ისა ფიქრი. განათლება, ბევრი წაკითხვა, ბევრი რამის ანალიზი, კრიტიკული აზროვნება, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი გამოსავალი.
როცა დავიწყებთ რაღაცებზე ფიქრს და რაღაცების აწონდაწონას და გაანალიზებას და მივიღოთ რაღაცა კონკრეტულ შედეგამდე, მე უკვე ყველა მობილიზდებით იმისთვის, რომ რაღაცა შევცვალოთ. და როცა ადამიანი მობილიზებულია იმისთვის, რომ რაღაცის ცვლილებები შემოიტანოს, იმას ყოველთვის აქვს კარგი შედეგი. ოღონდ რა თქმა უნდა, როცა კარგი ცვლილებებისთვის და ზოგადად ანუ გლობალურად ქვეყნისთვის კარგი ცვლილებებზეა საუბარი. უბრალოდ ვიფიქროთ ბევრი. უღრმესი მადლობა ყველას სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ ახალგაზრდებიდან დავიწყებ აუდიტორიიდან, თემო ინასარიძე, სტუდენტი, ჯაბან ათენაძე, დემოკრატ მესხთა კავშირის წარმომადგენელი, ლევან ყირიმნიშვილი, ახალგაზრდა, ადგილობრივი მეწარმე, ედუარდ აივაზიანი, მედია ანალიტიკური ცენტრის ხელმძღვანელი, რაც შეეხება ჩემთან ერთად ცხედან ვლადიმერ ზედგინიძე, ვეტერანთა კავშირის რეგიონული საბჭოს თავმჯდომარე, დავით ფეიქრიშვილი, ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის სამცხე ჯავახეთის სამმართველოს უფროსი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა მოწვევისთვის. მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა კვირის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე მოგვიწევს საუბარი. ნახვამდის. ჩვენთან ერთად